დილამშვიდობისა მოგესალმებით. დღეს 8 ოქტომბერია, 4 შაბათი, ზუსტად 9 ნახევარი და დილის ტალღა თქვენთვის იწყებს მუშაობას. გადაცემას გაუწყობთ დღეს მე ანა შემოძ და დემეტრე ზოიძე. გახლავართ. დილამშვიდობისა, ანა მივესალმებით. დილის ტალღის ერთგულ მაყურებელს, მოკლედ მომდევნო 2 საათი ჩვენთან ერთად უნდა გაატაროთ, რადგან წინ საინტერესო გადაცემა გელოდებათ. ჩვენი კოლეგა გიგა ჯიჯავაძე სპორტული ამბებით შემოგვიერთდება, უტყუარი ამინდის პროგნოზით, ასევე პირდაპირ ეთერის ჩართვით ჩვენთან ეთერში შემოვა კობა ფარტენაძე და გაგვაცნობს მიმდინარე დღის ამინდსაც, რა თქმა უნდა და ამიტომ უნდა დარჩნენ ჩვენთან. მოიმარჯვეთ, ჩაიანყავა, მოუსხედით ეკრანებს, ჩართეთ დილის ტალღა და გვიყურეთ. ეხლა კი ვნახოთ გადაცემის ანონსი თუ რას ნახავთ დეტალურად ჩვენს გადაცემაში და მალე დავუბრუნდებით. დღეს 8 ოქტომბერს დილის ტალღის ეთერიდან გაიგებთ რა ხდება ფინანსურ სამყაროში. გაგაცნობთ აქციების ფასებსა და კრიპტოვალუტების გაცვლის კურსს. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ იმაზე, რაც ყველას გვაინტერესებს. სად სჯობს ინვესტირება დღეს? მშენებლობა, კრიპტო თუ ბიზნესი? რა არის ყველაზე სტაბილური და სანდო გზა 2025-ში? სტუმრად ეკონომისტი. რჩევებით როგორ დავიცვათ ჩვენი დანაზოგი და როგორ ვაქციოთ ის მომავლის შესაძლებლობად. ჯენიფერ ლოპესი და ბენ აფლეკი განშორების შემდეგ პირველად შეხვდნენ ერთმანეთს და წითელ ხალიჩაზე კვლავ ერთად გამოჩნდნენ. პირველად პარიზის მოდის კვირეულზე საკუთარი კოსმეტიკური ბრენდით ნუკი კოშკელიშვილი წარსდგა. შარლის ტერონი კი მარტოხელა დედობაზე ალაპარაკა და 50 წლის მსახიობი Call Her Daddy პოდკასტში აღიარებს, რომ ორი შვილის მარტო გაზრდა მისი ცხოვრების ყველაზე ჯანსაღი გადაწყვეტილებაა. დეტალები ვებ სიახლეებში. გადაცემის მეორე ნაწილში დაელოდეთ დილის ტალღის სინოპტიკოს კობა ფარტენაძეს და გაიგეთ 8 ოქტომბრის ამინდის უტყუარი პროგნოზი. 8-დან 12 ოქტომბრის ჩათვლით ბათუმი Cup 2025-ის ფინალური შეხვედრები გაიმართება. დეტალებს სპორტული რუბრიკიდან გავიგებთ. გაგიზიარებთ უგემრიელესი და უმარტივესი ტოსტის რეცეპტს რუბრიკაში შენი კერძი. არ გამოგრჩეთ დილის რადიო ტალღებითა და საინტერესო სტუმრებით. ბებოს ნაჩუქარი ხელნაწერი შუშანიკის წამება, საუკუნის აკვანი და მოგზაურობისას ნაჩუქარი ძვირფასი ნივთები. რუბრიკას კივრი მხატვარ ნინო გოგოლიშვილის სახელოსნოს ეწვია, სადაც თითოეული ნივთი განსხვავებულ ისტორიას გვიყვება. პირდაპირ ეთერში ქართული ცეკვის მოყვარულთა სალონიდან ჩაგერთვებით, სადაც ასაკი მხოლოდ ციფრებია და არასდროსაა გვიანი ბავშვობის ოცნების ახდენა. გადაცემის მესამე ნაწილში ოფროუდის მოყვარულები არა მხოლოდ ადრენალინით ცხოვრობენ, ისინი ხშირად სხვების დასახმარებლადაც გამოდიან რთულ რელიეფზე. აჭარაში ჩატარებულ რბოლაზე ჩვენი გადამღები ჯგუფი შეხვდა მძღოლებს, რომლებიც გვიყვებიან, რატომ არის ეს სპორტი მათთვის თავისუფლების, სოლიდარობისა და პასუხისმგებლობის სიმბოლო. და ბოლოს, სტუდიაში ფსიქოლოგთან ერთად დაუბრუნდებით და გავარკვევთ, რატომ გვიზიდავს ექსტრიმი, გშველის თუ არა ადრენალინის გამოყოფა სტრესის დროს და საერთოდ, რატომ მკავდებით ექსტრემალური სპორტით. ასეთია დღევანდელი ანონსი, თუმცა სანამ ამ ყველაფერს ვნახავთ, აუცილებლად უნდა გავიგოთ, თუ როგორი ამინდი გვაქვს დღეს ბათუმში და არა მხოლოდ ბათუმში და როგორი ამინდი შენარჩუნდება დღის განმავლობაში. ვნახოთ აბა როგორი ტემპერატურაა ჩვენს ქალაქში. დღეს ბათუმში 30 გრადუსამდე გათბება ჰაერის ტემპერატურა, საკმაოდ ცხელა და მე მგონი ზღვის სეზონი დაგვიბრუნდა. დღე უნალექოთ ჩაივლის. ქობულეთში 29 გრადუსი სითბო, ქედაშიც 29, შუახევშიც 29 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ხულოში 26, ხოლო გოდერძის უღელტეხილზე 20 გრადუსი სითბო იქნება დღის მაქსიმალური ტემპერატურა. ოზურგეთში 30 გრადუსი სითბო იქნება დღეს მაქსიმალური ტემპერატურა, ურეკში 29, ლანჩხუთში 31, ჩოხატაურში 30, ხოლო ბახმაროში 21 გრადუსი სითბო იქნება დღის მაქსიმალური ტემპერატურა. ფოთში 28 გრადუსამდე მოიმატებს ჰაერის ტემპერატურა, ანაკლიაში 29 გრადუსია ნავარაუდები, სოხუმში 30 და ზუგდიდშიც 30 გრადუსი სითბო იქნება, დღე მზიანი იქნება, კოპიტნარში 31, ქუთაისში 32, ხოლო საირმეში 26 გრადუსი იქნება დღეს მაქსიმალური ტემპერატურა. მესტია 25 გრადუსი, ბორჯომში 27, ბაკურიაში 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი და აბასთუმანში 23 გრადუსი სითბო იქნება დღეს მაქსიმალური ტემპერატურა. რაც შეეხება ახალციხეს 28 გრადუსი სითბო იქნება, ახალციხეში გორში 27, ცხინვალში 26 გრადუსამდე გათბება ჰაერი და თელავში 25 გრადუსი სითბო იქნება დღეს მაქსიმალური
ტემპერატურა. და დედაქალაქში 26 გრადუსამდე გათბება ჰაერი, დღე უნალექოთ ჩაივლის სრულიად საქართველოში, მზიანი და თბილი დღე გვაქვს დღეს ჩვენს ქვეყანაში, უფრო დეტალურად თუ როგორი ამინდი და როგორ შენარჩუნდება ეს მზიანი დღე, ამ ყველაფერზე ცოტა მოგვიანებით კობა ფარტანაძე ისაუბრებს. ჩვენი სინოპტიკოსი, ჩვენ კი ვაგრძელებთ გადაცემას და დრო არის ახლა გავიგოთ თუ როგორია დღევანდელი ვალუტის კურსი და ამ ყველაფერს დემეტრე გვამცნობს. კი, ნამდვილად, რამდენიმე წამში მე გეტყვით პირდაპირ ეთერში თუ როგორ გამოიყურება 8 სექტემბრის, 8 ოქტომბრის ციფრები და ველოდოთ რამდენიმე წამში დაგიბრუნდებით. 8 ოქტომბრის ვალუტის ოფიციალური კურსი ასეთია. 1 ამერიკული დოლარი 2.72 თეთრი ღირს. 1 ევროს დღევანდელი მონაცემებით 3 ლარად და 17 თეთრად შეიძენთ. ბრიტანული გირვანქა სტერლინგი 3 ლარი და 65 თეთრი ეღირება, ხოლო თურქული ლირა 6 თეთრი. რაც შეეხება კრიპტოვალუტას, 1 ბიტკოინის ღირებულება 328.060 ლარს შეადგენს, 1 ეთერიუმს 12.767 ლარად შეიძენთ. 1 BNB კი დღეს 3.511 ლარი ეღირება. მოკლედ, აქვე შესაძლებელია, რომ გადავავლოთ თვალი ოქროს ფასს და გეტყვით, რომ დღეს 1 გრამ ოქროს 347 ლარად და 64 თეთრად შეიძენთ, როგორც მონიტორზე არის 8 ოქტომბერს. ინვესტორთა შორის გლობალურად პოპულარული დღესდღეობით არის Apple-ის, AMD-ის, Google-ის, Meta-ის და Amazon-ის აქციები. Apple-ის აქციების ფასმა 0.87%-ით დაიკლო და დღეს 614 ლარად და 4 თეთრად შეიძენთ. აქვე გადავხედოთ AMD-ის ფასს 572 ლარი და 99 თეთრი ეღირება. Google-ის აქციების ფასს მატება აქვს 2.5%-ით და დღეს 1435 ლარად შეიძენთ. Meta-ის ფასი დღეის ჩათვლით 1950 ლარი და 40 თეთრია, ხოლო Amazon-ის აქციების ფასი 601 ლარს და 90 თეთრს შეადგენს. ახლა კი დრო მინდა დაუთმო საწვავის ფასს და გადავხედოთ ერთად. დღეს სუპერი 3 ლარი და 14 თეთრი ეღირება, პრემიუმი 2 ლარი და 94 თეთრი, რეგულარი 2 ლარი და 97 თეთრი, დიზელი 2 ლარი და 74 თეთრი, ევროდიზელი კი 2 ლარი და 89 თეთრი. ასეთი იყო მცირე ბიზნეს მიმოხილვა 8 ოქტომბრის. დავიწყოთ დილა ახალი ციფრებით. ანა დავაკვირდით ციფრებს როგორ იყო გამოსახული მონიტორზე თუ გაქვს რაიმე იდეა. შენს დაგაკვირდი არაჩვეულებრივად გამოიყურები ეკრანზე. მადლობა ასევე შენს და ხო არ გაქვს რაიმე სურვილი ინვესტიციას დაუთმა, თუნდაც აქციები შეიძინე. არ ვიცი, ძალიან მაინტერესებს ზოგადად ეს თემა, რა არის დღეს, რომელი რაში ინვესტირება მომდებიანი და ასე შემდეგ, ეს თემები მაინტერესებს, მიზიდავს, იმიტომ რომ ყველას გვინდა რომ უკეთესი მომავალი შევიქმნას. კი, მოკლედ საინტერესოა სად სჯობს ინვესტირება დღეს. ბიზნესი, კრიპტო თუ მშენებლობა, ბაზრები იცვლება, ფასები მერყეობს. ზოგს ოქრო იზიდავს, ზოგს ბიტკოინი, სხვა კი მშენებლობის სფეროს უფრო სტაბილურად ეჩვენება, ესე ვთქვათ. ჩვენთან სტუმრად არის ეკონომისტი ბატონი პაატა ჰაროშიძე, რომელიც ყოველთვის ძალიან მარტივად გვიხსნის რთულ ეკონომიკურ ტენდენციებს. დილამშვიდობისა ბატონო პაატა, მადლობა რომ ხართ დღევანდელი დილის ტალღის სტუმარი და საინტერესოა, სად ვხედავთ დღეს ყველაზე კარგ პირობებს, სად შეიძლება ინვესტიცია დავაბანდოთ, რო გითხრათ, ჩვენ რამდენიმე წამის წინ ვისაუბრეთ ბიტკოინზე, ასევე აქციების ფასზე და ასევე ოქროც ყველაზე მნიშვნელოვანია და პოპულარული ეს სარგებლობს, ქალბატონებსაც განსაკუთრებით უყვართ და ინახავენ არის ეს დანაზოგიც. სად არის ყველაზე დიახ, ახლა მოგესალმებით პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დღევანდელ ციფრულ სამყაროში, დღევანდელ ინტერნეტ სამყაროში ყველაზე იონია იმ ინფორმაციის მოპოვება, რაც შეეხება საკუთარი თანხების დაბანდებას. ახლა მეორე მხარეა, აქვს თუ არა მოქალაქეებს საშუალება დაბანდებისა, აქვს თუ არა ზედმეტი შემოსავალი, რომელსაც ის გაიმეტებს ხანგრძლივ პერიოდიანი დაბანდებისათვის პირველ რიგში. ახლა ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანს უნდა ჰქონდეს ისეთი თანხა, რომელზეც შეიძლება თქვას, რომ ეს გადაინახა, იმიტომ რომ ის ჩამოთვლილი მიმართულებები, რომელიც რამოდენიმე წუთის წინ ჩვენ მოვისმინეთ მისი კურსები, ეს იქნება ფასიანი ქაღალდების, ანუ ან აქციების ღირებულება, ეს იქნება ოქროს ღირებულება, ეს
იქნება ბიტკოინის თუ სხვა კრიპტოვალუტების ღირებულება, აქ დაბანდებული თანხები მოითხოვს ადამიანის მხრიდან საკმაოდ დიდ ვთქვათ, არა მარტო რესურსს, არამედ მოთმინებას მოითხოვს პირველ რიგში. ეხლა ვთქვათ, საშუალო სტატისტიკურმა ადამიანმა, საშუალო შემოსავლის მქონე ადამიანმა რამდენი ლარი უნდა მოიკლოს ყოველთვიურად, რომ დააბანდოს მაგალითად კრიპტოვალუტაში, ან მაგალითად რომელიმე საერთაშორისო ასპარეზზე მოქმედი კომპანიის აქციაში. ვთქვათ, ავიღოთ ეს არის 100 ლარი. ვთქვათ, ყოველთვიურად ის შეიძენს 100 ლარის აქციას, 100 ლარის კრიპტოვალუტას და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენი წარმოდგენით ის რამდენს მიიღებს მაგალითად წლიურ შემოსავალს. წლიური შემოსავალი ამ შემთხვევაში შეიძლება არ აღემატებოდეს მთლიანი წმინდა შემოსავალი, არ აღემატებოდეს თქვათ 100-150 ლარს ამ შემთხვევაში. ამიტომაც ფასიან ქაღალდებში, კრიპტოვალუტაში თუნდაც ოქროში დაბანდებას ლაბილურია ხო? ერთი როგორ არის იცი თუ დიდი თანხების დაბანდებას აპირებს ფიზიკური პირი, ამ შემთხვევაში ექნება აზრი, მაგრამ შეზღუდული შემოსავლის პირობებში ახლა აი როგორც ჩვეულებრივმა საშუალო შემოსავლის მქონე მოქალაქემ, რომელიც თუნდაც გადამხდელია ქონების გადასახადის, ანუ მისი ოჯახის შემოსავალი 40,000 ლარს აღემატება წლიურ განგარიშებაში, შეუძლებელია ახლა ითქვინოს იმდენი, რომ მან ისეთი დიდი შემოსავალი მიიღოს. ბატონო, ეს ციფრულ ტენდენციებზე საუბრობთ ახლა თქვენ და რაღაცა თითქოს სამყაროც და ყველაფერი იქეთკენ მიდის, რომ გაციფრულებისკენ დაიწყება ალბათ აი ეს თუნდაც თანხები იქნება თუ ასე შემდეგ. ბოლო წლებში განსაკუთრებით პანდემიის შემდეგ აი კრიპტო გააქტიურდა, თუმცა დღეს ჩემი დაკვირვებით შეიძლება ვწდები, ისეთი აქტუალური აღარ არის. თითქოს რაღაცა ერთი პერიოდი პანდემიის შემდეგ 1-2 წლის განმავლობაში ძალიან მომგებიანი იყო და ეს რაღაცა გააქტიურებული თემა იყო და ყველა მიმართავდა ამ არ ყვევდნენ როგორ ხდება ასე შემდეგ. დღეს რა ტენდენციები აქვს? ბატონო, სრულიად სწორი დაკვირვება არის. ანუ მოხდა ისეთი რამ, რომ ამ შემთხვევაშიც მოგებული აღმოჩნდა ის პირები, რომელმაც თანხა დააბანდეს იმ დროს, როდესაც მაქსიმალურ ამპლიტუდაზე იყო კრიპტოვალუტის კურსი. ახლა დღეისათვის საკმაოდ შემცირებული ახლა იყო დრო, როცა რამოდენიმე 1000 ლარს აღემატებოდა ერთი ბიტკოინის ღირებულება და ახლა ჩვენ ვიცით ახლა ბიტკოინების ფლობა რა უპირატესობას აძლევდა პიროვნებას და ასე. დღეს უკვე ეს უკვე აქტუალური აღარ არის. პლუს ამას ახლა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩვენი ქართველების ფსიქოლოგია როგორია. ჩვენ ვართ მიჩვეული დღევანდელი კვერცხი გვირჩევნია ხვალინდელ ქათამს. დღეს გვირჩევნია ჩვენ ის შემოსავალი მივიღოთ, ვიდრე დაველოდოთ მოთმინებით აღვიჭუროთ და მომავალში მივიღოთ რაღაცა შემოსავალი. შეუძლია ვინმეს მაგალითად დააბანდოს ყოველთვიურად თქვა სიტყვაზე 100 ლარი, ელოდოს მაგალითად 3-4-5 წელი მაგალითად. აქედან გამომდინარეა ისიც რომ საბანკო დეპოზიტებზე, ხანგრძლივადიან დეპოზიტებზე მოქალაქეების მიერ დადებული თანხები საკმაოდ მცირეა. მე არ ვამბობ ახლა ვიღაცა რამოდენიმე 100,000 ლარს ან დოლარს ან ევროს და არა, ხო შეიძლება ადამიანმა თქვა ხელფასიდან რა რაოდენობის ხელფასიც მას არ უნდა კონდეს, მოიკლოს მაგალითად 10% მაგალითად. ნუ ახლა ელექტრონული გადარიცხვის ყველანაირი ყველა რაოდენობის თანხა შეიძლება გადა. ანუ კრიპტოს თემა მაშინ იმ შემთხვევაშია მომგებიანი თუ რაღაცა გააქვს შენახული თანხა, რომელიც შეგვიძლია იმ ეტაპზე არ გჭირდება. რაღაც ეტაპზე არ გჭირდება და საშუალოვადიან პერიოდში არ გჭირდება. რა გარანტიები მაქვს რომ მომავალში ეს კრიპტო შენარჩუნდება? არც არანაირი გარანტია არ არსებობს. ეს არის დამოკიდებული ადამიანის ანალიტიკურ უნარზე, ცოტაოდენი ინტუიციაზე და ეხლა რა არის, ამას ეწოდება უცხოეთში ბირჟაზე თამაში მაგალითად. აი თამაშს უწოდებენ, ფასიანი ქაღალდები თამაში ქვია. ამას ეხლა თამაში ან მომგებიანი ან წამგებიანია რა, შეიძლება ერთ დღესაც აი შეიძლება რაღაც პერიოდში ფასიანი ქაღალდების კურსი ძალიან ავარდეს, გარე ძალებიდან გამომდინარე და გარე ფაქტორებიდან, რაღაც პერიოდში შეხედო და ძალიან მინიმალურ დონეზე არის დასული. ამიტომ
რომ ეს კურსის ცვლილებაც საკმაოდ შემოსავალზე საკმაოდ მოქმედებს, მაგრამ აი როგორ შეიძლება ვთქვათ, აი კიდევ ერთხელ ვუბრუნდები მე იმ თემას, რომ ქართველებს გვირჩევნია ხშირ შემთხვევაში სწრაფად შემოსავლისურა. აი ავიღოთ ესეთი დამოკიდებულება, თქვათ ადამიანს გაუჩნდა თავისუფალი თანხა, საწავა ბანკში დააბანდეს, ფასიან ქაღალდებს იყიდეს, ოქროს იყიდეს თუ ტოტალიზატორში წავა და ან სამორინეში წავა და იქ ითამაშე. მე ვფიქრობ, რომ სადღაც 80% კაზინოში წავა და ტოტალიზატორში, იმიტომ რომ იქ არის სწრაფი მოგების ეფექტი შეიძლება მიიღოს. ანუ ერთ დატრიალებაზე და ერთ ფსონზე შეიძლება გაათმაგოს თანხა, რომელსაც როგორც წესი იქვე წააგეს, მაგრამ ფსიქოლოგიურად ის ყოველთვის მოგებული იქნება და ყოველთვის იტყვის, რომ იცი რა, მე მოვიგე ათმაგი თანხა, თუმცა მეორე წუთში მან წააგო და ვინც ბირჟაზე თამაშობს ფასიან ქაღალდებს კრიპტოვალუტა, ის უნდა იყოს ძალიან დიდი მოთმინებით აღჭურვილი, დიდი ანალიტიკური უნარით, რომ რაღაც ეტაპზე მოახდინოს. ახლა დღევანდელ ციფრულ სამყაროში ეს იოლია არიან ანალიტიკოსები, თვითონ ბანკი ანალიტიკოსები, რომლებიც ეხმარებიან ტრენდს გვთავაზობენ, რომელი კომპანიის ფასიანი ქაღალდები იზრდება, რომელი მცირდება, რომლის რა მოლოდინი აქვს ბირჟის ანალიტიკოსებს და შეიძლება, მაგრამ თუ შევხედავთ ახლა იმ ფასიან ქაღალდებს, რომლებიც საშუალოვადიან პერიოდში იზრდება, მათი აქციის ღირებულება საკმაოდ მაგარი და 300 ლარი თქვა შეიძლება იყოს Amazon-ის აქციის ღირებულება, Apple-ის აქციის ღირებულება თქვა საკმაოდ მაღალია და არის კი უმეტესობა ჩვენთან მზად რომ რაღაც ეტაპზე ეს თანხა დააბანდოს ფასიან ქაღალდებში, ნუ საკმაოდ რთული საქმეა. კი, ბატონო ბატონო, მაშინ ესე დავსვათ შეკითხვა, თქვენი გამოცდილებით, აი სტატისტიკაც რა ვიღოთ, აი მაგალითად აქვს ადამიანს საშუალოდ 2000-დან 3000 ლარამდე ხელფასი. აი თქვენი რჩევა რომ გაითვალისწინოთ და გავითვალისწინოთ, სად შეიძლება ეს ფული წავიღოთ, დავაბანდოთ რომ ეს ხელფასი თუ უბრალოდ დანაზოგი. კი ბატონო, ეხლა შემდეგ სარგებელი მივიღოთ. თუ დაბანდებას მხოლოდ და მხოლოდ მატერიალური სახით დაბანდებას გულისხმობთ ამ შემთხვევაში და თუ ადამიანს რისკისკენ მიდრეკილება არ აქვს და რისკი არ იზიდავს, ფასიან ქაღალდების ბირჟაზე თამაში ეს რისკია და ყველნაირი ესეთ ოპერაციებში ჩართვა რისკია, მაშინ შეიძლება თქვა და დაგროვებით დეპოზიტზე დადოს ეს და თუ არა და უფრო უპრიანი იქნება განათლებაში თუ ჩაიდება ეს თანხები, ანუ განათლებაში ჩადებული თანხა მაგალითად გაიაროს რაიმე კურსი, თქვათ ციფრულ მარკეტინგთან დაკავშირებული კურსი გაიაროს თქვათ საბუღალტრო აღრიცხვის კურსი, ის რაც დღეს აქტუალურია. გაიაროს მინიმალური პროგრამირების კურსი მაგალითად, ან რაღაცა დიზაინის კურსი გაიაროს, რომელიც ამონაგებსაც უფრო მის თავზე უფრო კარგად მიიღებს და უფრო სწრაფად გახდება ამონაგება, მაგრამ თუ ეხლა მაღალ რისკიანი პიროვნებაა და აი გადაცემის ანონსში იყო და თქვა მე აი ადრენალინის გამოყოფა თუ იზიდავს მას, მაშინ შეუძლია ახლა თუმცა ახლა 2000 ლარი არ არის ისეთი დიდი შემოსავალი, რომელიც შემდგომში დაიბეგრება და ხელზე დარჩება ადამიანსობა, თქვათ რაღაცა ციდან ვარსკვლავების მოწყვეტა დააპიროს ამითიან, რაღაცა ძალიან დიდი იმედები ააგოს მასზე. მე ვსაუბრობ საკმაოდ დიდი რაოდენობით, თუმცა ეს საკმარისი თანხაა იმისათვის, რომ რაღაცა ისწავლოს ადამიანმა, რომელიც შემდგომში ან ასწავლოს შვილს, რომელიც უკვე შემდგომში დაუბრუნდება მას სწორედ მაღალი ხელფასის სახით, ან კიდევ კონკურენტული უპირატესობის სახით დასაქმების ბაზარს. უფრო პრაქტიკულად რო შევხედოთ ახლა ამ ყველაფერს და ვთქვათ, რომ მაქვს დანაზოგი რაღაცა 50,000 ან 100,000 დოლარის ოდენობის. ამ შემთხვევაში რა სჯობს? რაიმე საქმეში ჩავდო? თუ თქვათ უძრავი ქონება შევიძინო და ყოველთვიური რაღაცა. კი ბატონო, აი შევხედოთ ახლა დღეს გარემო არის არასტაბილური. და ნუ არა მარტო დღეს, ანუ ხვალაც ასე იქნება, გუშინაც ასე იყო, არა? ამიტომ სჯობს რომ ამ შემთხვევაში ადამიანმა უძრავი ქონება იყიდოს და გარანტირებული შემოსავალი მიიღოს, იმიტომ რომ უძრავი ქონება მას არ დაეკარგება რა. ანუ ეხლა ნუ სხვა რაღაცა სხვა კრიმინალი თუ არ არის, ის უძრავი ქონებას არავინ არ ჩამოართვეს, არც დაეკარგება მას, მაგრამ საქმეში ჩადებული ფული გამომდინარე იმ მაღალ რისკიანი გარემოდან და არასტაბილური გარემოდან შეიძლება დაეკარგოს და ამ ეტაპს მით უმეტეს ბათუმში. კი ბატონო, მე უძრავ ქონებაში ჩადებული ფულიც მოძრავი ფულია, მით უმეტეს ბათუმში დღეს არის უამრავი შესაძლებლობა
სწორედ უძრავი ქონების გაკიდევით პლუს ამას აი შენდება ბიზნეს ცენტრები, რომელიც ქალაქს გადააქცევს ბიზნეს შეხვედრების ადგილად არა მარტო საქართველოში, არამედ მთელი კავკასიის და მთელი შავი ზღვის რეგიონის მასშტაბით, არა? აი ადამიანი, რომელიც უკვე ამ ყველაფერს მომავლის ჭრილში აღიქვამს და ცოტაოდე პროგნოზს აკეთებს, უკვე იმან იცის თუ სად ჯობს, რა მიმართულებით ჯობს მაგალითად თანხის დაბანდება. ეხლა ამიტომ აი ჩვენ აქ ადრე გვისაუბრია ფინანსური განათლების, მინიმალური ფინანსური განათლების აუცილებლობის შესახებ, ყოფილვართ ჩვენ აქ ეთერში და გვითქვამს, რომ ბავშვმა სკოლიდანვე უნდა მიიღოს ის უნარები, რაც მას შემდგომ ცხოვრებაში გამოადგება სწორედ ამ ფინანსებზე. ეხლა ყველა ფინანსისტი ვერ იქნება, ყველა ეკონომისტი ან ანალიტიკოსი ვერ იქნება, რა. მაგრამ ის დაიხმარს ანალიტიკოს, ფინანსის, თუნდაც იურის ამ შემთხვევაში ამ გადაწყვეტილების პროცესში, მაგრამ ის მინიმალური უნარები მას უნდა გააჩნდეს. აი ყველაზე მომგებიანი ბიზნესი დღეს საქართველოში რა არის? შეიძლება ითქვას, რომ სამშენებლო ბუმი მართლაც არის და სწორედ იქ არის ყველაფერი. როგორც წინაწლებში. დღესდღეობით ეხლა სამშენებლო ბუმი არის ეხლა ბათუმში, მე ბათუმის მასშტაბით და ვისაუბრებ, დედაქალაქშისა, ეს ორი ქალაქი არის გამორჩეული, ეხლა კი არის სამშენებლო ბუმი, მაგრამ აი მაგალითად ტურიზმის სფერო ავიღო. ტურიზმის სფერო მაინც დამოკიდებული არის გარე პირობებზე. აი თქვა წელს როგორც წინასწარი მონაცემები არ იყო ისეთი მომგებიანი ტურისტული მიმართულება, როგორც წინაწლებში. ამან ხელი შეუშალა რა უკრაინა, რუსეთის ომმა პირველ რიგში, მეორე ისრაელი, თქვათ პალესტინის დაპირისპირება, იმიტომ რომ ებრაელი ტურისტები დიდი რაოდენობით შემოდიოდნენ ბათუმში, უკრაინელი, რუსი ტურისტებზე მაქვს საუბარი. ფათაშორის სტატისტიკით ებრაელები არიან ყველაზე პირველ ადგილას, ვინც უძრავ ქონებას ყიდულობს ჩვენს ქვეყანაში. აი შეხედეთ ეხლა რა არის, იცით, უცხოელი სხვა ქვეყანაში არასოდეს არ ჩადებს ფულს წინასწარი განჭურეტის და წინასწარი პროგნოზის გარეშე. ანუ ებრაელებს მიაჩნიათ, რომ საქართველოს ამ ეტაპზე სტაბილური გარემოთი გამოირჩევა. ამიტომ თანხის დამბადებელი, ვინც აბანდებს თანხას, ის სტაბილურობას აქცევს პირველ რიგში ყურადღებას. აი რამდენად დაცული იქნება მისი ქონება. ეხლა პოსტსოციალისტური ქვეყნები, პოსტკომუნისტური და პოსტსაბჭოთა ქვეყნებისათვის სამწუხაროდ რაღაცა რყევები ყოველთვის არის მოსაოდნელი, მაგრამ საქართველოს აქედანაც გამორჩეული. კი ბატონო. კი და თვალის მომჭრელი ოქროზეც უნდა ვისაუბროთ, ისე ვერ გაგიშვებთ აქედან. რამდენად გვირჩევთ ოქროში ფულის დაბანდებას, ქალბატონებს განსაკუთრებულად უყვარს და ამბობენ, რომ კიდე გაძვირდება ოქრო და რა აი ჩვენ ნახეთ ეხლა 1 გრამი ოქროს ღირებულება იყო რაღაც 300 ლარზე მეტია რა. ანუ ეხლა 1 გრამი ოქრო ეს ძალიან მცირე რაოდენობა 347 ლარი და 64 წელი. აი მე პირველ რიგში მას ვიტყვი რომ თუ ადამიანი ოქროს მიმართულებით გადაწყვეტს თანხების დაბანდებას მან არ უნდა მიმართოს ეგრეთ წოდებულ ოქროს ბირჟებს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იქ ხშირია შემთხვევა არა იმ სინჯის ოქროს გასაღებისა, რომელიც აწერია ახლა მას, ნუ ხშირია ესეთი შემთხვევა, ნუ აქაც ჯობს რომ იმართოს ოფიციალურ თქვა ვინც ამ ბიზნესში არის ჩართული ამ დილერებს და ამ შუამავლებს ახლა. თუმცა ახლა ოქროში თანხის დაბანდება ახლა ეს კარგი გადაწყვეტილებაა, იმიტომ რომ როგორც წესი ოქროს ფასი არ მცირდება, უпроსოდ ოქრო არ გაუფასურდება. ძვირფასლიტონები არ გაუფასურდება, მაგრამ აი კიდევ ბრუნდები თავში ნათქვამს, რამდენად შეუძლია თუნდაც იმ თვალისმომჭრელ ქალბატონებს, რომელსაც ოქრო თვალსჭრით დააბანდოს თანხები ამ ძვირფასლიტონებში. იგივე ოქროზე არანაკლებ ძვირფასია პლატინა, ალმასი და ასე შემდეგ რა. იქაც შეიძლება თანხის დაბანდება, ღმერთმა ყველა ქართველს მისცეს იმ რაოდენობის თანხა, რომ ყველა ქართველს შეეძლოს დაბანდება ძვირფასლიტონებში. კი ბატონო, დიდი მადლობა. პატა აროშიძე იყო ჩვენი სტუმარი ეკონომისტი, გემშვიდობებით საინტერესო საუბრისთვის კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ახლა კი დრო არის შევიხედოთ ინტერნეტ სივრცეში და გავიგოთ თუ რომელი თემებია ყველაზე აქტუალური. ვებსიახლეები დილის ტალღაში.
ჰოლივუდის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ექს-წყვილი, ჯენიფერ ლოპესი და ბენ აფლეკი განშორების შემდეგ პირველად შეხვდნენ ერთმანეთს და წითელ ხალიჩაზე კვლავ ერთად გამოჩნდნენ. წყვილი ფილმის ქალი ობობას კოცნას პრემიერაზე გადაიკვეთა ფოტოგრაფებმა ისინი საკმაოდ ინტიმურ გარემოებაში გადაიღეს, როცა ისინი ერთმანეთთან საკმაოდ ახლოს იყვნენ, ჩურჩულებდნენ და ფლირტის ელფერი შექმნეს. სხვათა შორის ვიდეო კადრებში ჯენიფერს მღელვარება ეტყობა, ბენი კი საკმაოდ თამამად გამოიყურება. ჯეილოს ამ დღისთვის სპეციალურად შექმნილი ექსტრავაგანტური ყვავილებიანი კაბა ამშვენებდა და საოცრად გამოიყურებოდა. ფილმში Kiss of the Spider Woman შესრულებული როლით ჯენიფერ ლოპესის შესაძლოა ოსკარზე ნომინირებულთა სიაში პირველად შევიდეს. აღსანიშნავია, რომ ამ როლით მან კრიტიკოსების დადებითი შეფასებები დაიმსახურა, მათი თქმით, ბილ კონდონის ნამუშევარში ჯენიფერ ლოპესი შეუდარებელი არის, გამოც ვარაუდობენ, რომ ის შესაძლოა პრესტიჟული კინომოვლენების, მათ შორის ოსკარის ნომინანტი გახდეს. რაც შეეხება ჯეილოს და ბენს, მათი განქორწინება ჯეილოსთვის დრამატული აღმოჩნდა და განშორების შემდეგ მან სიმღერაც კი ჩაწერა სახელწოდებით შენ მე დამანგრიე. შენგან დარჩენილი ნანგრევების შემდეგ უფრო ძლიერი გავხდი, შენ მე დამანგრიე, მაგრამ თავიდან აღმოვცენდი. ახლა ნანგრევებში ვხედავ ნათელს და ვდგები. ღერის 56 წლის ჯეილო. როგორც წესი, პირადი ურთიერთობების ნგრევის შემდეგ კარიერაში მიმართავენ ხოლმე ადამიანები თავიანთ პოტენციალს, რაც წარმატებების და ფურორების საწინდარი ხდება. ჯეილოს შემთხვევაშიც ასეა. ბენთან განშორების შემდეგ განსაკუთრებით გააქტიურდა ალბათ სიცარელის შესავსებად და ყველა მისი ტურნე ანშლაგებით დახურა. ამავდროულად იგი საოცარ ფორმაშია და როგორც უკვე აღნიშნე, ოსკარსაც რომ გამოჰკრას ხელი, არც ეგაა გამორიცხული. თუმცა თუ ინსაიდერებს დაუჯერებთ, ყველა მის გამოსვლაში თუ კამერებთან პოზიორობისას, მისი ბრწყინვალების მიუხედავად მის თვალებში პირადი სევდა და ტრაგედიაა. მაინც იკითხება, რაც ალბათ იმას ნიშნავს, რომ საბოლოო ჯამში ყველა ადამიანს ქალი იქნება თუ კაცი, პირველ რიგში პირადი ბედნიერება სჭირდება. გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ბოლო დროს ქართული მოდის სამყარო მსოფლიო მწვერვალებს იპყრობს. ყოველდღიურად ვხვდებით ახალ ამბებს თუ როგორ ბრწყინავენ ქართველი მოდელები ისეთ ღონისძიებებზე, როგორებიცაა მილანის და პარიზის მოდის კვირეულები. ცოტა ხნის წინ ვენეციისა და კანის კინოფესტივალზე არაერთი ქართველი ვიხილეთ, ქართველები განსაკუთრებით გულშემატკივრობდნენ თამოვაშა ლომიძეს და ასევე დიდი მოწონება დაიმსახურა ნინი ბადურაშვილმაც, რომელიც ასევე წითელ ხალიჩაზე გამოჩნდა. გუშინ კი პირველად პარიზის მოდის კვირეულზე საკუთარი კოსმეტიკური ბრენდი ნუკი კოშკელიშვილმა წარადგინა. ფეხმძიმე ულამაზესი ნუკი თავისი პროდუქციით ხელში გამოჩნდა. ვფიქრობ, ძალიან საამაყო ამბავია ეს და ბევრ წარმატებას ვუსურვებთ კიდევ ერთხელ ნუკი კოშკელიშვილს თავის საქმიანობაში და ზოგადად მე ძალიან მიხარია, რომ ქართული პროდუქცია კიდევ და კიდევ უფრო პოპულარული ხდება საერთაშორისო ბაზარზე. და ბოლოს შარლის ტერონი ორი შვილს მარტო ზრდის. მარტოხელა დედობის გამოცდილებაზე 50 წლის მსახიობმა ალექს კუპერის პოდკასტში Call Your Daddy გულწრფელად ისაუბრა. ტერონი 9 წლის ავგუსტისა და 12 წლის ჯექსონის დედაა და ამბობს, რომ მარტოხელა დედობა მისი ცხოვრების ყველაზე ჯანსაღი გადაწყვეტილებაა. ქალებზე ყოველთვის ერთი და იგივე წარმოდგენა აქვს, თითქოს რაღაც აუცილებლად არასწორად უნდა ჰქონდეს. ამბობენ, მამაკაც ვერ ინარჩუნებს და არასდროს განიხილავენ იმას, რომ იქნებ ის უბრალოდ ზუსტად ისე ცხოვრობს, როგორც სურს. ვუყურებ მათ და ვფიქრობ, საერთოდ იცით, რა უზარმაზარი ბედნიერებაა ზუსტად ისე იცხოვრო, როგორც გინდა. დედობა ზუსტად ისე განიცადა, როგორც შენ გსურს. შემდეგ ვიცი, რასაც იტყვიან, ალბათ აღნიშნავენ, ეს ხომ შვილების მიმართ უსამართლობაა. გეტყვით რაღაცას, ეს უკვე მათი მოსაყოლი ისტორია იქნება. მე მხოლოდ იმას ვამბობ, რომ ეს არის ერთადერთი გზა, რომელსაც ვიცნობ, როგორ ვიყო მათთვის საუკეთესო დედა. შესაძლოა, როცა გაიზრდებიან, მათ თავიანთი ამბავი მოყნან და მე ამას პატივს ვცემ. უბრალოდ ვიცი, რომ სხვა გზა არ მქონდა და ღმერთო, ჩემო, როგორ მიყვარს ამ ყველაფრის გამო ყოველი დღე. მიყვარს ის, რომ ამ შეგრძნების არავისთან გაზიარება არ მიწევს, ამბობს შარლის ტერონი მარტოხელა დედობის შესახებ. შარლის ტერონი დედა პირველად 2012 წელს გახდა, მან გოგონა სახელად ჯექსონი იშვილა, 2015 წელს კი კიდევ ერთი გოგონა სახელად ავგუსტი აიყვანა და მათთან ერთად ბედნიერად ცხოვრობს. მომწონს, რომ მამაკაცების გამო რაღაც სისულელეების გაკეთება არ მიწევს. მომწონს, რომ მეც ეს ციკლი
გავწყვიტე, ამბობს 50 წლის მსახიობი. შარლი სტერონი აღნიშნავს, რომ დედობა მისთვის ყოველთვის პრიორიტეტული იყო. 2025 წლის მაისში ჯიმი ქიმელ ლაივში გამოსვლისას შარლი სტერონმა ისიც აღნიშნა, რომ შვილები მისი კარიერით არ ინტერესდებიან. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ თავმდაბალი ადამიანი ვარ. ხანდახან ვფიქრობ თუ რად მინდა ოსკარი. ჩემი შვილები ამით აღფრთოვანებულები მაინც არ არიან. ხუმრობს მსახიობი. აი ესეთ საინტერესო ინტერვიუ მისცა თავის მარტოხელა დედობაზე შარლი სტერონმა. მოკლედ ეს იყო ბოლო ინფორმაცია ვებსიახლეების, ასე რომ შეგვიძლია ახლა განვაგრძოთ ჩვენი ეთერი. კი, თბილისის დროით ზუსტად 9 საათი შესრულდა და უნდა გავიგოთ რა ხდება საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. პირდაპირ ეთერში ჩვენი კოლეგა სულხან წულუგიძე შემოგვიერთდება. სულხან, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა კოლეგებო, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. 9 საათია და ახალი ამბების დროა. გისმენთ. შინაგან საქმეთა სამინისტრო 4 ოქტომბერს თბილისში განვითარებულ დანაშაულებრივ მოვლენებთან დაკავშირებით კიდევ 4 პირი დააკავა. ამის შესახებ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ალექსანდრე დარახველიძემ ბრიფინგზე განაცხადა. დარახველიძის განცხადებით ამ დროისთვის აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით ჯამში დაკავებულია 22 პირი, ხოლო 3 პირი მიმალვაში იმყოფება. მინისტრის განცხადებით აქციის ღამეს მომხდართან დაკავშირებით გამოძიება კვლავ გრძელდება. გამოძიების ფარგლებში სამართალდამცველებმა სასამართლოს განჩინების საფუძველზე კიდევ 4 პირი დააკავეს. ესენი არიან ვგ, კე, მლ და ნგ. ამ დროისათვის აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით ჯამში უკვე დაკავებულია 22 პირი. ხოლო 3 პირის ადგილსამყოფელის დადგენისა და დაკავების მიზნით სასამართლოს განჩინების საფუძველზე ხორციელდება შესაბამისი ოპერატიული სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებები. აღნიშნული 3 პირი ამ დრომდე იმყოფება მიმალვაში. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები აგრძელებენ შესაბამის საგამოძიებო მოქმედებებს დანაშაულის ჩამდენი სხვა პირების იდენტიფიცირებისა და მათი სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში მიცემის მიზნით. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტში მიმდინარე წლის 4 ოქტომბერს თბილისში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით დაწყებული გამოძიების ფარგლებში სამართალდამცველებმა კიდევ 1 პირი დააკავეს. ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. უწყების თანახმად სამართალდამცველები აგრძელებენ შესაბამის საგამოძიებო მოქმედებებს დანაშაულის ჩამდენი სხვა პირების იდენტიფიცირებისა და მათი სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობაში მიცემის მიზნით. 4 ოქტომბერს თბილისში განსაკუთრებული მნიშვნელობის მქონე ობიექტის ხელში ჩაგდების და ბლოკირების მცდელობის, ასევე ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობის ფაქტებზე ბრალდებულების თორნიკე მჭედლიშვილის, აბონ ავერიანისა და სერგო მეგრელიშვილის ადვოკატის დიმიტრი ვარდიაშვილის განცხადებით, მისი დაცვის ქვეშ მყოფები ბრალს არ აღიარებენ და ბრალდებულებმა ყველა შემთხვევა უარყვეს. ისინი მზად არიან გამოძიებასთან ითანამშრომლონ. პოლიციელის სიცოცხლის მოსპობის მცდელობის ფაქტზე ბრალდებულ მალხაზ გიგუაშვილს ახკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე თეონა ეპიტაშვილმა მიიღო. პროკურატურა დაკავებულის მიმართ პატიმრობის დაცვის მხარე კი გათავისუფლებას მოითხოვდა. 5 ოქტომბერს თბილისში ბრალდებულმა პოლიციის თანამშრომელს პატრული ინსპექტორს სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას სიცოცხლის მოსპობის მიზნით კისრის არეში ჭრილობა მიაყენა. დანაშაული 16-დან 20 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. 5 ევროპარლამენტარის საქართველოსთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. განცხადებაში ნათქვამია, რომ საქართველოს 2025 წლის 4 ოქტომბრის ადგილობრივი არჩევნები შეზღუდულ გარემოში ჩატარდა. მიზეზად დასახელებულია ქართული ოცნების მხრიდან სამოქალაქო საზოგადოებაზე, დამოუკიდებელ მედიასა და პოლიტიკურ ოპოზიციაზე რეპრესიები. ევროპარლამენტარები ასევე შეშფოთებას გამოთქვამენ არჩევნების შემდეგ ქუჩებში ძალადობრივი შეტაკებების გამო და ყველა სიმშვიდისკენ მოუწოდებენ. ასევე უარყოფით ფაქტორად დასახელებენ ქართული ოცნების მხრიდან ოპოზიციის აკრძალვის დაანონსებას და ამბობენ, რომ მსგავს გადაწყვეტილებებს კვლავ მოჰყვება სანქციები.
მსოფლიო ბანკმა 2025 წლისთვის საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 5.5%-დან 7%-მდე გააუმჯობესა. ამის შესახებ საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტის მიერ გამოქვეყნებულ ეკონომიკური მიმოხილვაშია საუბარი. აღსანიშნავია, რომ ბოლო კვირების განმავლობაში 2025 წლისთვის საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი მსოფლიო ბანკის გარდა 7%-მდე გაზრდეს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა და აზიის განვითარების ბანკმა. 2026 წლისთვის მსოფლიო ბანკი ჩვენს ქვეყანაში ეკონომიკის 5.5%-მდე ზრდას პროგნოზირებს. რუსეთმა ხერსონზე იერიში მიიტანა, ამის შესახებ ხერსონის სამხედრო ადმინისტრაციაში განაცხადეს. მათივე ცნობით, თავდასხმის შედეგად 3 ადამიანი დაშავდა. დაახლოებით 20 საათსა და 20 წუთზე რუსულმა ჯარებმა დაბომბეს ხერსონის ცენტრალური რაიონი. მტრის შეტევის შედეგად 3 ადამიანი დაშავდა, აღნიშნეს ხერსონის სამხედრო ადმინისტრაციაში. დღეს ბათუმის ტრაგედიიდან 4 წელი გავიდა 2021 წლის 8 ოქტომბერს დილით 26 მაისის ქუჩაზე საცხოვრებელი კორპუსის სადარბაზო ჩამოინგრა, რასაც 9 ადამიანის, მათ შორის 3 ბავშვის სიცოცხლე ემსხვერპლა. ნანგრევებს შორის მოყვა 11 ადამიანი, მათგან კი მხოლოდ 2 გადარჩა. დაღუპულებიდან 4 ადამიანი ერთი ოჯახის წევრი იყო. სახლის ჩამონგრევის მიზეზად სარდაფის გაფართოების მიზნით პირველ სართულზე მზიდი კედლების მოშლა დასახელდა. ჩამონგრეული სახლის ადგილას ახალი კორპუსი აშენდა. ეს იყო ჩემს ხელთარსებული ბოლო ინფორმაცია. მომდევნო გამოშვებით კი პირდაპირ ეთერში 10 საათზე დავბრუნდებით, ასე რომ დაგველოდეთ დროებით. მადლობა სულხან, ჩვენ კი შევახსენოთ მაყურებლებს, ვინც ახლა შემოგვიერთდა და თქვენ უყურებთ. გადაცემა დილის ტალღა სტუდიაში მე დემეზოიძე და ანა შამელაძე ვმუშაობთ. ახლა კი ვნახოთ გადაცემის მეორე ნაწილის ანონსი და მალე დავბრუნდებით. დაელოდეთ დილის ტალღის სინოპტიკოს კობა ფარტენაძეს და გაიგეთ 8 ოქტომბრის ამინდის უტყუარი პროგნოზი. 8-დან 12 ოქტომბრის ჩათვლით ბათუმი კაპ 2025-ის ფინალური შეხვედრები გაიმართება. დეტალებს სპორტული რუბრიკიდან გავიგებთ. გაგიზიარებთ უგემრიელესი და უმარტივესი ტოსტის რეცეპტს რუბრიკაში შენი კერძი. არ გამოგრჩეთ დილის რადიო ტალღებითა და საინტერესო სტუმრებით. ბებოს ნაჩუქარი ხელნაწერი შუშანიკის წამება, საუკუნის აკვანი და მოგზაურობისას ნაჩუქარი ძვირფასი ნივთები. რუბრიკას კივრი მხატვარ ნინო გოგოლიშვილის სახელოსნოს ეწვია, სადაც თითოეული ნივთი განსხვავებულ ისტორიას გვიყვება. პირდაპირ ეთერში ქართული ცეკვის მოყვარულთა სალონიდან ჩაგერთვებით, სადაც ასაკი მხოლოდ ციფრებია და არასდროსაა გვიანი ბავშვობის ოცნების ახდენა. გადაცემის მესამე ნაწილში ოფროუდის მოყვარულები არა მხოლოდ ადრენალინით ცხოვრობენ, ისინი ხშირად სხვების დასახმარებლადაც გამოდიან რთულ რელიეფზე. აჭარაში ჩატარებულ რბოლაზე ჩვენი გადამღები ჯგუფი შეხვდა მძღოლებს, რომლებიც გვიყვებიან, რატომ არის ეს სპორტი მათთვის თავისუფლების, სოლიდარობისა და პასუხისმგებლობის სიმბოლო. და ბოლოს, სტუდიაში ფსიქოლოგთან ერთად დაუბრუნდებით და გავარკვევთ, რატომ გვიზიდავს ექსტრიმი, გშველის თუ არა ადრენალინის გამოყოფა სტრესის დროს და საერთოდ, რატომ მკავდებით ექსტრემალური სპორტით. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ეხლა უკვე დროა ქეთათხილაშვილის რუბრიკაში შევიჭყიდოთ და ვისაც არ გვაქვს დღევანდელი დღე დაგეგმილი თუ რა მოვამზადოთ სახში, ამ ყველაფერში ქეთა მარტივად, სწრაფად და ჯანსაღად დაგვეხმარება. დღეს ჩვენი კოლეგა ქეთათხილაშვილი აკეთებს ტოსტი აეროგრილში. საინტერესოა როგორ გამოიყურება ეს კერძი, ვნახოთ შენი კერძი და მალე დავბრუნდებით. დილამშვიდობის, როგორ ხართ? მე ვარ ქეთათხილაშვილი, დღეს გიმზადებთ საუზმეს ტოსტი. დარწმუნებული ვარ, რომ ბევრს თქვენთაგანს გიყვართ. თან დღეს ვამზადებ ყველიან ტოსტებს. დაგჭირდება დღეს სულ რაღაც 2 ინგრედიენტი, ეს იქნება ასეთი ამერიკული ტოსტის პურები, რომლებიც თითქმის ყველა სუპერმარკეტში იყიდება, ასევე დაგჭირდება დახეხილი ნებისმიერი ყველი, შეგიძლიათ თქვენი სურვილისამებრ გამოიყენოთ თქვენი თვის სასურველი ყველი. ამ შემთხვევაში მე ვიყენებ მოცარელას, იმიტომ რომ მგონია, რომ ზოგადად ყველაზე გემრიელი ყველია და ყველაფერს ძალიან უხდება. ამ ტოსტებს ვამზადებ მე აეროგრილში, გაჩვენებთ რა მარტივად მზადდება. ავიღოთ ტოსტის 2 ცალი პური. აი ესე. ეს არის ძალიან რბილი პური, მაგრამ მაინც უნდა მოვაჭრათ ქერქები. ნახეთ უბრალოდ რა მარტივად იჭრება.
მეორესაც ქერქები მოვაცილოთ. ეხლა ეს ჩვენი პური უნდა გავიყვანოთ ოდნავ. აი ეს ძალიან მარტივად. ახლა შუა გულში მოვათავსოთ ცოტა ყველი. ზევიდან დავადოთ მეორე ფენა პური და აი ესე გვერდები კარგად შევკრათ, რომ ყველი არ გადმოვიდეს შეწვის დროს. აი ნახეთ რა მარტივად. გავაკეთეთ ზუსტად 2 წუთში ესეთი ულამაზესი უსაყვარლესი ტოსტი. სულ ეს არის, ბარემ მეორეც მოვამზადოთ. ზუსტად იგივენაირად მოვაშოროთ ქერქები. გავიყვანოთ პური. აი ეს. შუა გულში მოვათავსოთ ყველი. მოვათავსოთ ზევიდან პური და გვერდები კარგად შევკრით. აი ეს მეორე ტოსტიც მზად არის, ესეც მოვათავსოთ აეროგრილში. ჩავშოთ უნდა ცხობის რეჟიმზე დაახლოებით 15 წუთით 180 გრადუსს. ჩვენი ტოსტები მზად არის, ნახეთ უბრალოდ რა ლამაზი გამოვიდა. ზევიდანაც ძალიან ლამაზად დაბრაწული, ახლა ამას ავიღებ და გადავწეხოთ შუაში. ნახეთ უბრალოდ რა მთლზე იწელება ყველი და წარმოედგინეთ ხა ეს რა გემრიელი იქნება. ჩვეულებრივი, მაგრამ თან ძალიან გემრიელი ყველის ტოსტია, რომელიც საუზმედ ძალიან კარგად გამოდგება. თან არის ძალიან მარტივად მოსამზადებელი, შეგიძლიათ ასევე ტაფაზეც მოამზადოთ ეს, ვისაც აეროგრილი არ გაქვთ. მე კი მომდევნო რუბრიკამდე გაგშვებით კეთილი სრულებით ნახვამდის. დავბრუნდით ეთერში, შევახსენოთ მაყურებლებს, რომ თქვენ უყურებთ დილის ტალღას და ჩვენ ამ გადაცემის წამყვანები ვართ ანა შამელაძე და დემეტრე ზოიცე. დილო მშვიდობისა, ანა, კიდევ ერთხელ მივესალმოთ მაყურებელს, ვინც ეხლა შემოგვიერთდა. ჩვენს ეთერში სპორტის დრო მოვიდა, პირდაპირ ეთერში ჩვენი კოლეგა გიგა ჯიჯავაძე შემოგვიერთდება საინტერესო ჩართვით, თუ სად იმყოფება და რა ხდება მის თავს, თავად ისაუბრებს. ჯიჯი, დილო მშვიდობისა. ჯიჯი, რა თქმა უნდა, სტადიონზეა. კი. ოღონდ ხო, ჯიჯი, დილო მშვიდობისა. დილო მშვიდობისა, ანა, დემეც უდათ მესვის თქვენი ხმა, მაგრამ დარწმუნებული ვარ მომესალმეთ და კარგი დღე მისურვეთ. მოგესალმებით მეც, მივესალმები მაყურებელს. საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ეს მომნატრებია გარეთ გამოსვლა და გარეთ ჩართვები. ვიმყოფები მუხრამახტანგაძე სახელობის დარბაზის უпроსად სახელობის არც ვიცი როგორ ქვია, პრინციპში ტექნიკური ბაზა ქვია ფეხბურთის ფედერაციის, მაგრამ ეხლა მუხრამახტანგაძე სახელობის დარბაზის ბაზაზეა, მოკლედ ეს მოედანი ბალანსია და დღეს ვისაუბროთ ბათუმის თასზე. ბათუმის თასი 2025 დღეს იღებს სტარტს და 4 დღის განმავლობაში იქნება, უпроსად 5 დღის განმავლობაში 12 ოქტომბრის ჩათვლით და უამრავი ევროპული გუნდია ჩამოსული, ძალიან საინტერესო გუნდები, 15 წლამდე ვაჟთა შორის გაიმართება ეს შეჯიბრება და კიდევ არაერთი ტალანტის ნახვა შეიძლება, ისე როგორც წინა წლებში ამ სტადიონებზე ბევრი ევროპული გუნდის ფეხბურთელი ითამაშებს, როგორც არის ვალენსია, შახტარი, PSV Eindhoven და ასე შემდეგ. მოკლედ უფრო ცლად ამ ძალიან მაგარი შეჯიბრის შესახებ აჭარის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ირაკლი თოთლაძე ისაუბრებს. აჭარის ფეხბურთის ფედერაცია ერთ-ერთი ორგანიზატორი ამ შეჯიბრის. ირაკლი, დილო მშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. გილოცავ ამ დღეს, იმიტომ რომ ზუსტად ვიცით
არაერთხელ გვისაუბრე ამ თემაზე, განსაკუთრებით ემზადები ხოლმე ამ შეჯიბრის ორგანიზების დროს და მითხარი აბა როგორ გაიარა ამ საშეჯიბრო პერიოდმა, მოსამზადებელმა პერიოდმა და გუნდები ჩამოვიდნენ, არიან უკვე ბათუმში და ასე შემდეგ, კონკრეტ ყველა დეტალი გვაინტერესებს. მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელსაც აჭარის ფეხბურთის ფედერაცია ატარებს. რა თქმა უნდა, მხარდამჭერებით ძალიან ბევრი ყავს, მათ გარეშე უბრალოდ შეუძლებელი იქნებოდა მსგავსი ღონისძიების ჩატარება, როგორიც არის სპორტის დეპარტამენტი, მუხრან ვახტანგელის სახელობის სპორტის სასახლე, ქართული ფეხბურთის განვითარების ფონდი, საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია და ბევრი სხვა ორგანიზაცია, რომლებიც ძალიან აქტიურად გვეხმარება და აქტიურად არიან ჩართულები იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ძალიან კარგი და მაღალი დონის ტურნირები ჩავატაროთ, სადაც ჩვენი ქვეყნის აბსოლუტურად თითქმის ყველა რეგიონიდან მიიღებს მონაწილეობას. აქ ასაღნიშნავია ის, რომ მართლაც ევროპული გრანდები და ძალიან კარგად ემზადებოდნენ იმისთვის, რომ ბათუმში მონაწილეობა მიიღოთ. სიმართლე გითხრათ, ძალიან ბევრ კითხვებს გისვამდნენ იმასთან დაკავშირებით, რომ თუ როგორი გუნდები დახვდებოდნენ და ვინ იქნებოდა მათი კონკურენტები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ ტურნირზე გამარჯვება. ჩამოვთვალოთ კიდე ვინ მონაწილეობს ამ ტურნირში, 8 გუნდია და 8-ვე რო ჩამოვთვალოთ. ორ ჯგუფად იყოფა ტურნირი, 8 გუნდიანია, 4 ქართული გუნდი და 4 უცხო, 4 ევროპული გუნდი. ესენი არიან უკრაინის შახტარი, პოლონეთის ლესინი, ესპანეთის ვალენსია და ჰოლანდიას PSV Eindhoven. ქართული გუნდებიდან დინამო თბილისი, იბერია, GFF აკადემია, რუხის აკადემია და ბათუმის სპორტუსი. მინდა აღვნიშნო, რომ ნამდვილად საუკეთესო ბავშვები არიან შერჩეულები და ეს ისეთი ასაკია, სადაც უკვე მომდევნო წელი მათთვის სანაკრებო წელია და კიდე ერთი მთავარი ფაქტორი, რაც ამ ტურნირს ახლავს, არის ის, რომ ჩამოსულია 3 უკვე აგენტი ევროპული ქვეყნებიდან აგენტები, რომლებიც აკვირდებიან ამ ტურნირს და ბავშვებს, რომლებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუ რომელიმე გამოიჩენს თავს და აკვირდიას და წაიყვანონ, რა ვიცი, თავიანთ გუნდებში და სხვადასხვა აკადემიებში, ეს ნამდვილად შანსია ჩვენი ფეხბურთელებისთვის და პირველ რიგში კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო ჩვენს ქვეყანას, ჩვენს რეგიონს ესეთი კარგი და მაღალი დონის ღონისძიება. საინტერესოა ასევე განრიგი, როდის ჩატარდება, ანუ როდის დაიწყება თამაშების განრიგი, დასწრება როგორაა, მოკლედ ყველა დეტალია საინტერესო. თამაშები იწყება 8 რიცხვში, ანუ დღეს 4 საათიდან 12 რიცხვის შაბათით, ყოველ დღე დავიწყებთ 4 საათზე თამაშებს, საღამოს 10 საათამდე ლეონიძის ბაზაზე შეგვიძლია მოვზანდეთ, უყუროთ, ძალიან კარგი სანახაობას გვირდებით და მერწმუნეთ, რომ დაამტკიცებენ, მე მჯერა, რომ ჩვენი ქართული გუნდები დაამტკიცებენ, რომ ბევრ ევროპულ კლუბს სწორად ეთამაშებიან. აი მაგალითად წინა წელს როდესაც ეს ტურნირი ჩატარდა, საკმაოდ ბევრი ისეთი ტალანტი ნახეთ ჩვენ და არაერთი და შემდეგ წინა წლებშიც ბევრი ისეთი ფეხბურთელი იყო, რომელიც უკვე დიდ გუნდებში თამაშობენ. წელს თუად ჩვენ ჩვენს რეგიონზე პორტუზე ვისაუბროთ, რუხის აკადემიაზე ვისაუბროთ, ქართულ გუნდებზე. აი შენ ახლა ყოფილი ფეხბურთელი ხარ, გამოცდილი ხარ, თვალით ხედავ, ალბათ ვარჯიშებსაც რა ესწრები და ასე შემდეგ. თუ გყავს ის თაობა, რომელიც დიდ ფეხბურთს ითამაშებს სამომავლო და ის ტალანტები, მაგალითად აი მარგალიტები, რომელიც მიმობნეულია სხვადასხვა გუნდებში. შეიძლება ითქვას, რომ ეს ტურნირი ზუსტად ამ ფეხბურთელებს, ამ ჩვენს ტალანტებს, ჩვენი ტალანტებისთვის პირველი ნაბიჯებია დიდი ფეხბურთისკენ, იმიტომ რომ 15 წლის შემდეგ იწყება პირველი ასაკობრივი, როგორც თქვი, 16 წლამდე ნაკრების დაკომპლექტება, ასე რომ თქვენ თვითონ ნახავთ, თვითონ დარწმუნდებით სულ ყველა, რომ ჩვენ ბევრ ქართულ კლუბში ძალიან ბევრი მაგარი ფეხბურთელია, რომელსაც შანსი აქვს, რომ რა თქმა უნდა, როგორც ვალენსია, ესპანეთი, ჰოლანდია, პოლონეთი და ასე შემდეგ ამ გუნდებში ითამაშონ და გააგრძელონ კარიერა. აქვე ტურნირის ირგვლივ გაერთაც მინდა ერთი კითხვა დაგისვა, გუშინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ბათუმის დინამოს გუნდიდან, მაგალითად საქართველოსთან ახალგაზრდა ნაკრებში გამოიძახეს გურამ ჯაფარიძე. რას ნიშნავს ეს ფეხბურთელისთვის? არ შეიძლება ამ თემაზე გვერდი ამევლა, რა თქმა უნდა, გურამ სულოცავ წარმატებას და როგორც ფეხბურთელი ხშენს ვითამაშიან ნაკრები და რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ფეხბურთელისთვის ეს ნაკრებში გიძახებენ პირველად. ძალიან კარგი რო აღნიშნე გიგა და მარტო გურამს არა ულოცავ თელს ჩვენს რეგიონს, ულოცავ ბათუმის დინამოს, ეს ნამდვილად ძალიან დიდი წარმატებაა და სხვა ბავშვებისთვის, ვინ საჭარაში მონაწილეობს, ვინ საჭარაში
ფეხბურთს თამაშობს აბსოლუტურად სულ ყველასთვის სტიმულია ის რომ ჩვენი რეგიონის პირველი გუნდიდან ახალგაზრდა ნაკრებში ფეხბურთელები ხვდებიან და ეს მათთვისაც იმის ნიშანია რომ მათაც შანსი ეძლებათ რა თქმა უნდა დაუღალავი შრომის შემდეგ მოხვდნენ ჩვენს ეროვნულ საოცნებო ნაკრებში. მოკლედ, მადლობა ირაკლი კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს დღეს 16 საათიდან პირველი შეხვედრა არის როგორც ვიცი შახტარი ვალენსია, მოკლედ სუპერმატჩით იწყება დღევანდელი ტურნირი. ირაკლი ფედოთლაძე იყო ჩემი სტუმარი, აჭარის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი და საუბრობდით მოკლედ ძალიან მაგარი ტურნირის შესახებ. დღეს შეგახსენებთ 8 ოქტომბრიდან 12 ოქტომბრის ჩათვლით ბათუმში ლეონიძის ქუჩაზე საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის მიერ აშენებულ ტექნიკურ ცენტრში, რომელიც მდებარეობს კიდევ ერთხელ გეტყვით ლეონიძის ქუჩაზე, დაიწყება ძალიან მაგარი ტურნირი ბათუმის თასი 2025, სადაც 8 გუნდი მონაწილეობს: PSV Eindhoven, ვალენსია, პოლონური APR, შახტარი, ქართული კლუბები არის პორტუსი, იბერია, პორტუსი, იბერია, რუხის აკადემია და კიდე ერთი გუნდი გამომრჩა, მე მგონი პორტუსი, იბერია, რუხის აკადემია და ირაკლი შევახსენე პორტუსი, იბერია, რუხის აკადემია და დინამო თბილისი, რა თქმა უნდა, ქართული ფეხბურთის ფლაგმანი. მოკლედ ეს 8 გუნდი ერთმანეთში ერკინება ბათუმის თასი 2025-ის ტიტულისთვის. მე პირადად წლების განმავლობაში ეს ბათუმში ტარდება, წლების განმავლობაში ეს ტურნირი და თითქმის ყველა ტურნირის დავესწარი ფინალებს განსაკუთრებით და გეტყვით რომ ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე. უამრავი ტალანტი იღებს მონაწილეობას და შესაბამისად, ვისაც ფეხბურთი უყვარს, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია დააკვირდეს იმ მარგალიტებს, რომლებიც სხვა გუნდებში არიან გადარაწილებული. ეს ფეხბურთელები სამომავლოდ დიდ გუნდებში ითამაშებენ და შესაბამისად მათი ზრდის პროცესის ნახვა და თან საკუთარ მოედანზე ჩვენს ქალაქში ძალიან მნიშვნელოვანია, ასე რომ ვისაც ფეხბურთი გიყვარს, დღეს 16 საათიდან შეგიძლიათ თვალი ადევნოთ, დაესწროთ დასწრებარი თავისუფალი, საკმაოდ ბევრი ადგილია იმისთვის რომ მოგზანდეთ და გულშემატკივროთ მოკლედ ქართულ კლუბებს და ზოგადად ფეხბურთს. მოკლედ ესეთი იყო ჩემი ჩართვა, მე პარასკევს 10-ის უბრალოდ 9-ის ნახევარამდე დაგემშვიდობებით, ახლა კი ორ არაჩვეულებრივ ახალგაზრდას დემეს და პეტერს და მეს დავბრუნდები ტელევიზიაში და გავაგზავნებ თქვენთან ერთად. გელოდებით, ჯიჯი, გელოდებით, დიდი მადლობა შენ ამ ჩართვისთვის. ჩვენ გემშვიდობებით პარასკევამდე. ბოლო დროს ჩვენს ქალაქში ძალიან განვითარდა სპორტი და სხვადასხვა სპორტული სახეობებისთვის სპეციალური სტადიონებიც იქმნება და ეს ყველაფერი ბუნებრივია ააქტიურებს ჩვენს ახალგაზრდობას, ჯანსაღი ცხოვრებისადმი სწრაფვას და ასე შემდეგ და მე ძალიან მახარებს ეს ამბავი. დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც სპორტულ აქტივობებში და სპორტის განვითარებაშია ჩართული ჩვენს ქალაქში. კი, აქვე გამახსენდა მიუხედავად იმისა, რომ თვეების წინ გაიხსნა ახალი ყინულის მოედანი, რომელიც განსაკუთრებით უხდება ჩვენს ქალაქს. წარმოუდგენელია ბათუმი ყინულის სახლის გარეშე და ნამდვილად კარგია მიიყვანეთ ბავშვები, ვისაც ბრონხები აწუხეს ბავშვებს, იმათვისაც კარგია ყინულზე სრიალი, სუფთა ჰაერი, ცოტა სიცივე, ამიტომ გაითვალისწინეთ თბილი ტანსაცმელები წაიღეთ და ისრიალეთ ყინულს. კი, შენ ეს არაჩვეულებრივად გამოგდის და ძალიან თითქოს პროფესიონალურად დაფრიალებ ყინულის. დაუბრიალებ, არა პროფესიონალურად, არა, მაგრამ სამოყვარულო დონეზე ნამდვილად მსიამოვნებს ერთგვარი თერაპია, როდესაც ბრაზი მაქვს, გავდივარ ყინულზე და სრიალი. პრინციპში თბილი ტანსაცმელი არ დაგჭირდება ალბათ, ჯერჯერობით ძალიან კარგი ამინდები გვაქვს. დღეს 30 გრადუსია ბათუმში, დღის მაქსიმალური ტემპერატურა და ბუნებრივია ზაფხულის ვაიბები გვაქვს ჩვენს ქალაქში და ვისაც გიყვართ ზღვის სანაპიროზე საირნობა და არა მხოლოდ თუნდაც რუჯი, შეგიძლიათ რომ დღეს გამოიყენოთ ის ძალიან მაგარი ამინდი, რაც დღეს გვაქვს და პრინციპში რამდენ ხანს შენარჩუნდება ეს ამინდი და მზიანი დღეები, ამ ყველაფერზე უკვე კობა ისაუბრებს, ჩვენი ძვირფასი, მზიანი, უდიადესი კობა ფარტენაძე, რომელიც უკვე პირდაპირ ეთერში გვყავს, არაჩვეულებრივი ბექი აქვს, ასე ვთქვათ, უკან კობა დილამშვიდობისა, კობა. დილამშვიდობისა, შევეცადე, რომ დილიდან თქვენთვის განწყობა შემექმნა იმ დიდებული ამინდით, რაც სახეზე გვაქვს დღეს საქართველოში ყველგან უკვე ნამდვილი შემოდგომაა. ჩვენს გარემოს ყველაზე მეტად უხდება, განსაკუთრებით ბათუმის ბულვარს, ცენტრალურ პარკს და საერთოდ მოკლედ შემოდგომა ყველაფერს გვილამაზებს.
დღის დასაწყის მით უმეტეს თუ ამ პერიოდში კარგი ამინდია და სწორედ ასეთი ანტიციკლონური სიტუაცია გვაქვს საქართველოში დღეს მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე აღმოსავლეთშიც და დასავლეთშიც მაღალი წნევაა გაბატონებული, რაც უღრუბლო და შესაბამისად მზიან ამინდს განაპირობებს. ჩვენი ოპერატორი ალბათ განახებთ დროდადრო თუ რა სიმშვენიერია ჩემს ირგვლივ და მე ამ ყველაფრის ფონზე ჩამოვთვლი ტემპერატურას, რომელიც დღეს არის საქართველოში მოსალოდნელი. დღეს ბათუმში 29-30 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, მოსალოდნელია მზიანი ამინდი. ქობულეთში 29 გრადუსი იქნება, ქედასა და შუახევში ასევე 29 გრადუსი და 26 გრადუსია მოსალოდნელი. დღეს ხულოში, გოდერძის უღელტეხილზე 20 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 30, ურეკში 29, ლანჩხუთში 31 და 30 გრადუსია მოსალოდნელი. ჩოხატაურში, ბახმაროში კი 21 გრადუსი იქნება. ფოცრად შეეხება 28 გრადუსი, ანეკლიაში 29, სოხუმსა და ზუგდიდში 30 გრადუსია მოსალოდნელი დღის მაქსიმალური ტემპერატურა. კოპიტნერსა და ქუთაისში კი 31-32 გრადუსი და ასეთი მაღალი ტემპერატურა ფიქსირდება იმერეთში. რაც შეეხება საირმეს 26, მესტიაში 25, ბორჯომში 27, ბაკურიანში 21, აბასთუმანში 23 და ახალციხეში 28 გრადუსია დღეს მოსალოდნელი. გორში 27, ცხინვალში 26, დედაქალაქში 26 და თელავში 25 გრადუსი იქნება დღის მაქსიმალური ტემპერატურა. და ახლა გადავინაცვლოთ უკვე რა გველოდება უახლოეს დღეებში ჩვენს ქვეყანაში. საქართველოში ხვალ დილითაც უნელექვა ამინდი იქნება, ხოლო დღის მეორე ნახევრიდან უკვე დასავლეთ საქართველოში შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან დაიწყებს გავრცელებას ცივი და ნოტიო ჰაერის მასები და უკვე ხვალ საღამოს დასავლეთში გაწვიმდება, აღმოსავლეთში კი ხვალ მთელი დღის განმავლობაში შენერჩუნდება უნალექო და თბილი დღე. შემდეგ უკვე ზეგისთვის დასავლეთშიც და აღმოსავლეთშიც მოსალოდნელია წვიმიანი ამინდი და მომდევნო მოკლედ ესე ვიტყვი 4 დღე საქართველოში ხვალ საღამოდან იქნება შედარებით უფრო გრილი და წვიმიანი. ასე რომ სრული დღე მზიანი ამინდის გვაქვს დღეს და უახლოესი 3-4 დღის განმავლობაში უკვე აღარ გვექნება დავაკონკრეტებ 9 დღის მეორე ნახევარში. ანუ ხვალ საღამოს შეგვეცლება ამინდი, იმიტომ რომ თარიღებს ესე თუ არ ვაკონკრეტებ, შემდეგ უკვე ხდება დღეს დაელოდება, შეიძლება რაღაცა დისკომფორტი მოხდეს ამინდის პროგნოზთან მიმართებაში, ამიტომაც ვიმეორებ, რომ ხვალ საღამოს შეიცვლება ამინდი. ასევე გეტყვით იმასაც, რომ დღეს მზის ულტრაისფერი ინდექსი იქნება მაღალი, თქვენ შეგიძლიათ გაირუჯოთ, ზღვის წყალი 20 გრადუსია, ცოტათი ცივი, მაგრამ მზე სადაც იქნება, ყველგან შეგიძლიათ მიიღოთ რუჯი და გამოიყენეთ მზის დამცავის საშუალებები. ფიონი იქროლებს დღეს ჩვენს ქვეყანაში, რაც ერთ-ერთი განსაზღვრელი ფაქტორია ასეთი მაღალი ტემპერატურის დასავლეთშიც და აღმოსავლეთშიც, ასე რომ ისიამოვნეთ, ხვალ ამ დროს ისევ თქვენთან ერთად ვიქნებით, დილიდან მზე იქნება და საღამოს შეიცვლება ამინდი. ასე რომ საღამოს თუ გვიან შეხვალთ ხვალსახში, საწუმრებით ან იქონიეთ. ყობა, ერთ კითხვასაც დაგისვამ, ისევ თუ გვექნება ეს ტემპერატურა, რაც დღეს გვაქვს, დღის მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსს აჩვენებს და 4 დღე იქნება ცოტა გრილი და ნოტიო ამინდებიო, წვიმიანიო და 4 დღის შემდეგ ისევ გამოიდერებსო და ეს 30 გრადუსი კიდევ თუ გვექნება ჩვენს ქალაქში. ხო, არ გაქვს მაგის შესახებ პროგნოზი ცოტა ნაადრევია? ჩვენი კი რა თქმა უნდა, გეტყვით, გიპასუხებთ მაგ კითხვაზე. ზოგადად ჩვენი კლიმატიდან გამომდინარე, ოქტომბერში ეს 30 გრადუსი არ არის უჩვეულო, 30 გრადუსი ნოემბერში თქონია და დეკემბერში მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსით დაფიქსირებულა მაგალითად ბათუმში, ასე რომ 25-27 გრადუსი აბსოლუტურად ნორმა ამ თვეში გამოდარების შემდეგ, ასე რომ კიდევ გვაქვს შანსი, რომ თვის ბოლომდე დაფიქსირდეს მსგავსი მაღალი ტემპერატურა, იმედი არ დაკარგოთ. მადლობა, ეს იყო ჩვენი უძვირფასესი ყობა ფარტენაძე, თავისი უტყუარი ამინდის პროგნოზი. რომელიც განებივრებს ყოველდღიურად უტყუარი ამინდის პროგნოზით. ძალიან გუყვარხარ ყობა და ძალიან გვიხარია, რომ შენ ესე ყოველდღიურად ანათებ ჩვენს არტს. გემშვიდობებით, ჩვენ კი ახლა დრო არის რადიოს შევეხმიანოთ და გავიგოთ თუ რა საინტერესო თემებზე ისაუბრებენ ილო და თეო.
დილის რადიო სტუმარი. საინტერესო შეხვედრები, საინტერესო თემებზე. დილომშვიდობისა, რადიო მსმენელს კიდევ ერთხელ მივესალმებით და ამჯერად ტელემაყურებელსაც წარმატებული დღემინდა გისურვოთ ყველას. პოდიატრია წარმოადგენს ტერფისა და მისი პათოლოგიების შემსწავლელ მეცნიერებას და დღეს არის პოდიატრიის საერთაშორისო დღე. დღევანდელი თარიღი კი ჩვენი ცნობიერების ამაღლებას ემსახურება და მეტ ინფორმირებულობას ტერფთან დაკავშირებული დაავადებებისა და პრევენციული ღონისძიებების შესახებ ეხება. დილის რადიო სტუმარი გახლავთ კლინიკა კანის ექიმი, პოდოლოგი ნიკა ძნელაძე. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან. ჩვენ მაყურებლებს. და პოდიატრია უდავოდ მნიშვნელოვანი მიმართულებაა, რომელზეც მეტი ინფორმირებულობა გვმატებს და მეტი ინფორმაციის მიღება გვჭირდება. დავიწყოთ ტერფის ყველაზე გავრცელებულ დაავადებებთან დაკავშირებით. მოდით კი ბატონო, მაინც ვიტყვი რომ რა არის პოდოლოგია და რა დარგი არის, ეს არის მედიცინის დარგი, რომელიც შეისწავლის ფეხის ტერფისა და ფჭხილის პირფიტების დაზიანებას, მათ გამოწვევ მიზეზებს და ასევე როგორ უნდა უმკურნალოთ ამ ყველაფერს. რა შემთხვევაში უნდა მოგვმართოს ახლა პაციენტებმა ჩვენ ექიმ პოდოლოგს, ან ხო, ეს არის კოჟრი, ჩაზრდილი ფჭხილი, დიაბეტური ტერფი, ვირუსული მეჭეჭი, გარქოვანებული ქუსლი. ესეთ შემთხვევებში შეიძლება ექიმ პოდოლოგთან კონსულტაცია. ყველაზე მეტად გავრცელებული რაც ამის ყველაზე რთული ჩვენ ბევრი პაციენტი რაც ყავს, ყველაზე ისეთი რთულად და მოხსავლელი და გავრცელებული არის ჩაზრდილი ფჭხილი. ჩაზრდილი ფჭხილის გამოწვევი მიზეზი შეიძლება იყოს არასწორი ჩაჭრები, ასევე შეიძლება იყოს თანდაყოლილი, ასევე მემკვიდრეობითი შეიძლება იყოს გენეტიკური, შეიძლება იყოს, ანუ ესე ფართოდ რო ვთქვათ ეს ყველაფერი. მაგრამ ყველაზე მეტ შეცდომას უშვებთ, როდესაც ჩაჭრას ვაკეთებთ არასწორად. ანუ შემდგომ ფჭხილის პირფიტა იზრდება არასწორი მიმართულებით და ჩადის კანში, რის შედეგადაც იწყება ანთებითი პროცესი. ანუ მე არ მინდა ახლა ყველას ესე გამოვხატო მინდა ჩემი აზრი, არ არის აუცილებელი ფჭხილის პირფიტის თლიანი ესე ვთქვათ კორექცია, კარგით? ანუ საკმარისი არის მხოლოდ იმ ნაწილის კორექცია, რომელიც ხელს უშლის პაციენტს. იმიტომ რომ შემდგომ ფჭხილის პირფიტის თლიანი ამოღება იწვევს ბევრ გართულებებს. თვითონ ფორმას იცვლის, ანუ ფჭხილის პირფიტა რო აღარ არის და ის ფჭხილის პირფიტა ისევ აღარ იზრდება ისეთი კარგი, როგორიც უნდა გაიზარდოს. და გამოსავალი ხშირ შემთხვევაში ეს არის ხოლმე და ძალიან ცუდია, რომ თქვათ ესეთი, ამიტომ ვამბობთ, რომ მსგავსი დღეების არსებობა ამ ცნობიერების ამაღლებას ემსახურება დღეიდან, ახლა ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ამ მიმართულებას, ამ რადიკალურ ზომას არ უნდა მივმართოთ. არ არის გამოსავალი, იმიტომ რომ ფჭხილის პირფიტა შემდგომ უნდა გაიზარდოს, რა თქმა უნდა, იზრდება ფჭხილის პირფიტა მატრიქსიდან, მაგრამ აღარ იზრდება ისეთი, როგორიც საჭირო იყო და თვითონ თითიც კი იცვლის ფორმას. ამის შემდგომ დეფორმირდება თითის ფორმა, დეფორმირდება ფჭხილის პირფიტა, სქელდება ფჭხილის პირფიტა და იწყება მეორადი უკვე პროცესები, რასაც ქვია ფჭხილის პირფიტის გასქელება, ბაქტერიები, სოკოვანი სპორები და ასე შემდგომ. ამიდან ეს ყველაფერი რო თავიდან ავიცილოთ, მივმართოთ ექიმ პოდოლოგს და დაგეხმარებათ ამ ყველაფერს. აი რა შემთხვევაში უნდა და რა სიმპტომების შემთხვევაში უნდა მივმართოთ? ნუ ჩაზრდილი ფჭხილი ტკივილსაც გამოიწვევს, ხო? და ანუ ჩვენები სოკოვანი ფჭხილებს დავუთმოთ უფრო მეტი დრო, იმიტომ რომ უფრო მეტი პრობლემური პაციენტები ყავს ამ მიმართულებით. სოკოვანი ფჭხილის პირფიტები, როდესაც ფჭხილის პირფიტა შეიძლება დაზიანდეს, როგორც ქრონიკული დაავადებებით, ასევე ტრამვით. ჩვენ ახლა გავშალოთ ეს თემა და ქრონიკული დაავადებები და ტრამვა უნდა არ უნდა გვიწყოთ მანდ მაინც რომ რაღაც კარებში მოყვეს ფჭხილის პირფიტა, არა, ტრამვა არის ნებისმიერი ის, რაც დააზიანებს ჩვენ ფჭხილის პირფიტას და მაგალითად არაკომფორტული ფეხსაცმელი. კი ბატონო, არაკომფორტული ფეხსაცმელი, ოფლიანობა, ჭარბიოფლიანობა იწვევს ასევე კონტაქტური დერმატიტი, ალერგია, როდესაც კანის დანამატი არის ფჭხილის პირფიტა და როდესაც ზიანდება კანი, ასევე ზიანდება ფჭხილის პირფიტა. რა თქმა უნდა, ეს დროთა განმავლობაში ხდება ყველაფერი. უსიამოვნო სუნი ასევე შეიძლება აწუხებდეს პაციენტს და აქედან გამომდინარე ზიანდება ფჭხილის პირფიტა. სოკოვანი თუ შეიძლება გენეტიკური იყოს. რადგან ჩაზრდილ ფჭხილთან დაკავშირებით თქვით და
შეიძლება იყოს, შეიძლება არა. ეგეც ანუ შეიძლება მოცლად არა, არის გენეტიკური შეიძლება იყოს როგორ მოცლად ყოფნის პერიოდში შეიძლება ბავშვმა მიიღოს ტრამვა, რის შედეგადაც ჭხილის ფირფიტა დაზიანდეს და მეორადად ვითარდება სოკოვანი სპორა და ბაქტერიები. ანუ ჭხილის ფირფიტა ტრამვას იღებს, შემდგომ ფერს იცვლის, სქელდება და აქედან გამომდინარე იწყება მეორადი ცვლილებები. ეს არის სოკოვანი სპორების განვითარება, ბაქტერიების განვითარება, ასევე ფსევდომონადური ინფექციები, ეს არის მომწვანო მოლურჯო ფერის ინფექცია, ჭხილის ქვეშ ხვდება ხოლმე და ასევე უსიამოვნო სუნი არის კიდე წარმოქმნილი ჭხილის ფირფიტის დაზიანების დროს. ეს ყველაფერი თავიდან ვავიცილოთ და პაციენტ არ დაგვიზიანდეს ჭხილის ფირფიტა, აუცილებელია დიდი ყურადღება მივაქციოთ ამ ყველაფერს. ფეხსაცმელს კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაგალითად კოჟიჟი წარმოიქმნება ტერფის არასწორი დგომისა და ფეხსაცმლის ურთიერთობის გამო. ანუ კოჟიჟს აქვს ჰიპერკერატოზული ცენტრი, რომლიდანაც ის იზრდება და შემდგომ ღებულობს სქელ ფორმას. მოძრაობის დროს პაციენტს შეიძლება ძალიან აწუხებს და ასევე შეიძლება კოჟიჟი შეხვდეს თითებს შორის, ანუ სარკისებრი კოჟიჟი ქვია ამ ყველაფერს. ეს ყველაფერი არის დამოკიდებული მაგალითად ტერფის დგომისა და ფეხსაცმლის ურთიერთობიდან გამომდინარე. ან პაციენტმა უნდა მიაქციოს ყურადღება, რომ არ იყოს ფეხსაცმელი მოჭერილი და არ დაზიანდეს ის ქსოვილი. ანუ ერთმანეთის შემხებლობის შედეგად წარმოიქმნება გასქელებული ქსოვილი, რასაც ქვია კოჟიჟი. და კურნალობის მეტოდი. დიახ, მოდით კოჟიჟზე ვისაუბროთ, შემდგომ ჩაზრდილ ჭხილზეც გადავიდეთ, ანუ ის არის. კოჟიჟის დროს ხდება აპარატით დამუშავება, ვაცილებთ ეგრეთ წოდებულ გაქოვანებულ ქსოვილს და შემდგომ ხდება კრემებით დამუშავება, ეს არის სპეციალური კრემი, რომელიც შეიცავს შარდოვანას, ან ცხიმიანობა უფრო მეტი აქვს, რომ დარბილდეს ის ქსოვილი და ეს იწყება მაღალი პროცენტიდან და პაციენტი შემდგომ უნდა ჩამოვიდეს დაბალ პროცენტზე. მუდმივად არ შეიძლება ამ კრემის მაღალ პროცენტიანი კრემის გამოყენება. მიახლოებით ვადა რამდენია? მიახლოებით. მე ასმის რომ ეს ინდივიდუალურია. ინდივიდუალური არის, ასევე გააჩნია სადარი კოჟიჟი და ყველასთან სხვადასხვანაირად არის ეს ყველაფერი. დაახლოებით 2-დან 3 თვე მაინც გჭირდება, რომ ბოლომდე ავალაგოთ. ასევე კეთდება ჰემირეზექცია და კრიოდესტრუქცია. კრიოდესტრუქცია არის აზოტით მოწვა. ჩვენ ვწვავთ აზოტით იმ წერტილს, საიდანაც იზრდება კოჟიჟი. მაგრამ ესეც ხდება თანდათანობით. მკურნალობა არ არის ძალიან ისეთი შემაწუხებელი. ჩვენ ვცდილობთ რომ პაციენტმა მინიმალური ზიანი მივაყენოთ და ტკივილები არ განიცადოს. ჩაზრდილი ჭხილის დროს ხდება, რა თქმა უნდა, როდესაც პაციენტი ჩვენ მოგმართავს, ხდება კორექცია ჭხილის ფირფიტის და მხოლოდ იმ ნაწილის, რომელიც ჩადის განში. შემდგომ იწყება, რა თქმა უნდა, ამ პროცესის ალაგება და ბრეკეტირებაც ხდება ჭხილის ფირფიტის, საფენების ჩადება ჭხილის ფირფიტის, ირგვლივ ჭხილის ფირფიტა გავზარდოთ, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში პრობლემა არის კანი. იმდენად კანი არის, იმდენად ბალიშები ქვია ჭხილის ფირფიტის ირგვლივ ბალიშები, იმდენად წამოწეული არის, რომ ჭხილის ფირფიტა არ არის დამნაშავე არაფერში, უბრალოდ ის ბალიში არის ზედმეტი. ანუ ამ შემთხვევაშიც კი ზოგჯერ არ არის ჭხილის ფირფიტა ხელის მოსაკიდებელი და უნდა კორექცია, უნდა ბალიშის კორექცია უნდა გაკეთდეს, თორე მუდმივად ჭხილის ფირფიტის კორექცია არ არის გამოსავალი. ანუ ჩვენ ჭხილის ფირფიტა უნდა გავზარდოთ, ანუ უნდა გადმოლახოს ის ეგრეთ წოდებული სივრცე და უნდა გაიზარდოს და პაციენტებმა მიაქციონ ყურადღება, რომ ჭხილის ფირფიტა უნდა მოიჭრას ოთხკუთხედი ფორმა უნდა ქონდეს. არავითარ შემთხვევაში არ არის აუცილებელი გვერდებში ჩაჭრა. კი ბატონო, მომგვალებული ფორმა. ჩაზრდილი ჭხილის დროს კეთდება ბრეკეტირება, როგორც ვახსენე, ინდივიდუალური არის, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი. ასევე ქსოვილის გადაჭიმვა ხდება, რომ ჭხილის ფირფიტას მივცეთ სწორი ფორმა და პაციენტს აღარ შეაწუხოს ამ პრობლემას. სხვა პრობლემები. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად, მე მგონი შეძლებს დაგვარად გავეცით. საინტერესო რჩევები. ძალიან ისეთი თემა არის, უფრო ცლათაც შეიძლება ამაზე საუბარი. მაგრამ ამისთვის არსებობს სხვა გადაცემები, სამედიცინო გადაცემები. მადლობა თქვენ რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე გადაცემის ჯანმრთელობას უსურვებ პაციენტებს. ჩვენი საუბრის დასაწყისში აღვნიშნე, რომ დღეს არის პოდიატრიის საერთაშორისო დღე და სწორედ ამ თემაზე ცნობიერების ამაღლების მიზნით გვყავდა სტუმარი, დილის რადიოს სტუმარი გახდათ კლინიკა კანის ექიმი პოდოლოგი ნიკა ძნელაძე. მადლობა და ტელემაყურებელს. დავამშვიდობებით, რადიო მსმენელთან მალე დავბრუნდებით.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში მადლობა რადიოს, ჩვენ კი საინტერესო თემით ვაგრძელებთ გადაცემას. შევხსენოთ მაყურებლებს, სანამ გავაგრძელებთ გადაცემას, თქვენ უყურებთ დილის ტალღას, სტუდიაში მე დემეზოიძე და ანა შამილაძე ვმუშაობთ. ეხლა კი ჩვენი კოლეგა მელანო ბალაძის საინტერესო რუბრიკა უნდა ვნახოთ სახელწოდებით „სკივრი ბებოს ნაჩუქარი შუშანიკის წამების ხელნაწერი წიგნის საუკუნის აკვანი“. მელანო ბალაძის რუბრიკა „სკივრი“ მხატვარ ნინო გოგოლიშვილის სახელოსნოს ეწვია, სადაც თითეული ნივთი განსაკუთრებულ ისტორიას გვიყვება. ვნახოთ რუბრიკა და მალე დავბრუნდებით. თითოეული ნივთი, რომელსაც ადამიანი ინახავს, მისი ცხოვრების პატარა მუზეუმია. როცა ექსპოზიციისთვის მემზადები ახალი გამოფენებისთვის, თვითონ ყოველი ნივთი მაძლევს მუხტს სამუშაოდ. ნავსაყუდელია ჩემთვის ჩემი სახელოსნო, იმიტომ რომ თვითონ მაძლევს შთაგონებას ეს ინტერიერი, პატარა მუზეუმად იქცა აქაურობა და ეს კიდევ უფრო მახარებს. ეს აკვანი არის თქვენი ოჯახის რელიკვია, ესე ვუწოდებ. საიდან აღმოჩნდა აქ? ეს აკვანი ძალიან ძველია უკვე და რამდენიმე თაობაა გაზრდილი ამ აკვანში. მინიმუმ 100 წლის არის. მე მაქვს ბეშუმში სახლი და ერთ დღეს როცა ბრუნდებოდი ტყიდან, გზად დავინახე კოცონზე დოთ დასაწვავად გამზადებული აკვანი. ეს ჩემთვის იმდანაც ემოციური იყო, რომ ვერ ჩაუვლიდი გვერდით, გავესაუბრე ადამიანებს, როგორ შეიძლება ეს დაწვათ, თუ შეიძლება ან მაჩუქეთ, ან მომყიდეთ მეთქი. თავიდან უნდათ რომ მოეყიდათ, მაგრამ მე მეგობარმა უთხრა, რომ ნინოს ეს სახელოსნოსთვის უნდა. აღარ გაყიდეს და ვიჩუქე. ეს ხოთაშორის ძალიან დიდი მანძილი ვატარე ფეხით აღმართში. ყველა გაკურებული გვიყურებდა, რაც მინდოდა სხვისი აკვანი თან. ბევრჯერ მითხრეს, რომ იქნებ ცუდი აურის აკვანია, რა იცი ვინ გაიზარდა. მაგრამ მე ჯიუტად წამოვიღე და დღემდე არის ბეშუმში, წიგნებს ვდებ შიგნით და აუცილებლად ჩამოვიტან სახელოსნოში და რომ დავბრუნდი, მინდოდა რომ აკვანი აუცილებლად მქონოდა სახელოსნოში და ეს აკვანი იყო მამიდაჩემის ოჯახის. მამიდაშვილებიც ამ აკვანში არიან გაზრდილი. მამიდაჩემაც ხოთაშორის რომელსაც ძალიან უყვარდა ეს აკვანი, რუდინებით გამომატანა და მას შემდეგ რაღაცა ერთ-ერთი აქცენტია ალბათ ჩემი სახელოსნოსი და თავისი სათამაშოებიც კი დარჩა და როცა შემოდიან უცხოელების სახელოსნოში დასათვალიერებლად, მე ყოველთვის სიამაყით ვყვები, როგორი იყო აკვანი, აინტერესებთ მათ, როგორი იყო ქართული აკვანი, რო სიმბოლოა ჩვენი კულტურის და ეს ოჯახის ისტორია მათთვისაც ემოციურია. ჩემი შვილი არ გაზრდილა ამ აკვანში, მაგრამ მინდა რომ სხვა ფუნქციით დარჩეს ცოცხალი. ამბათ მაინც მოყვება ადამიანი, როგორი ნიშნულოვანი იყო ქართველებისთვის აკვანი. არის ნივთები, რომლებიც ბავშვობიდანაც მომყვება. ბოლო 10 წლის განმავლობაში მოგზაურობიდან ჩამოტანილი ნივთებიც არის, გამოფენებიდან წამოვიღე ბევრი ნივთები. არის საგნები, რომლებიც ადამიანებმა ოჯახებიდან მომიტანეს. ეს წიგნი განსაკუთრებულად მიყვარს, იმიტომ რომ ბებიაჩემის ანგელინას ნაჩუქარი არის, მე როცა დავიბადე და ხელნაკეთია. განსაკუთრებულად საინტერესოა რამდენიმე ენაზეა ნათარგმნი, შუშანიკის წამება და რაღაცნაირად მე მიყვარს წიგნების შეგროვება. იმ ნივთებს ვაგროვებ, რომლებსაც მოყავს ემოცია, შთაგონების დროს მეხმარება. ეს არის კანკა. განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ამ ყავის მოსადღებას, ჯეზბეს, იმიტომ რომ ეს ნივთი ჩამოვიტანე ეგვიპტიდან, მაჩუქა ეგვიპტელმა მხატვარმა. ყოველ დილით, როცა სანამ ჩავიდოდით სახელოსნოში, ოკეანეს ვუყურებდით აევნიდან, გამოიტანდა ყავას, მოადუღებდა, სიგარეტს ეწევოდა, მიყვებოდა თავის რაღაც ინსპირაციებზე და ამ ჯეზბეს ატარებდა ის, სადაც წავიდოდა მსოფლიოში გამოფენებზე და ძვირფასი იყო მისთვის ემოციურად და არ მეგონა რომ მაჩუქებდა. ეგვიპტურ დღეებს ახსენებს ერთად მუშაობის პერიოდს და ამიტომ ეს ნივთი გახდა ჩემთვის ძალიან ძვირფასი. ძალიან დიდი ადგილი უჭირავს საცერს. სხვადასხვა კუთხეში გაქვთ საცერი. და რატომ?
რა დატვირთვა აქვს ამას თქვენთვის? ამას აქვს პირდაპირ ინსპირაციული დატვირთვა. მე მქონდა 2 წლის უკან პერსონალური გამოფენა, სადაც გამოვიტანე ნამუშევრები, ტილოები, შერეული ტექნიკით, საცერებით. ბებიაჩემის გულხანუმის საცერი იყო და ინსტალაცია გავაკეთე ამით. ბებიაჩემს მიუძღვენი. ღმა კონცეფციაც ჰქონდა რა თქმა უნდა ამ გამოფენას. არის ასეთი მოთხრობა: სოკრატეს 3 საცერი. 3 საცერში უნდა გაატარო, ადამიანზე დასკვნა რო გააკეთო და მე ძალიან მომეწონა. ეს არის 3 რამ. პირველი სიმართლე, სიკეთე და სარგებელი. თავარი აქცენტი ის არის, რომ თუ ამბავს სიტყვი ვიღაცაზე, უნდა გარკვე რამდენად სიმართლეა, რამდენად კეთილი ამბავი მოყვება ამას, ამბობ შენ ამბავს ბოროტად თუ არა და მესამე რა სარგებელი მოყვება ამას, ამ ამბავს და თუ სამივე ამ აქცენტებს გააკეთებს სწორად, შესაძლებელია გაიგო არის თუ არა ის კარგი ადამიანი. ძალიან რთული იყო ხოთაშორის საცერზე ხატვა, იმიტომ რომ გამჭვირვალეა და ფერებს ჭამს. მე ვარ დიზაინერი და მიყვარს ძველი ნივთების გაცოცხლება. ეს იყო ნაკუწებად ქცეული, სულ სხვა დანიშნულების ნივთი და მომიტანა ჩემი სწავლის მშობელმა ბუხარში დაწვიო. გავუკეთე რესტავრაცია, შევაკოწიწე და ესეთი ძალიან ლამაზი ხელნაკეთი ნივთი გამოვიდა. ბზარი სპეციალად დავტოვე, იმიტომ რომ მე მინდოდა რომ ამას თავისი ისტორია და დაღი ქონოდა და ბევრს მოწონს უყვართ ეს. მაგიდაზე შემიძლია მოვყვე. ძალიან ხშირად ვთქვამთ, რომ ნინო, შენ შეგიძლია უფრო ლამაზი მაგიდა დადგა სახელოსნოში, მაგრამ იმ ახალ ნივთს ესეთი აურა და ემოცია არ ექნებოდა ჩემთვის. აი, აქვს ბზარები, ცოტა სიძველის კვალი დავტოვე, ამასაც გავუკეთე რესტავრაცია, მოვხატე. ეს იყო მაგიდა, სადაც ბაბუა ჩემი მუშაობდა და ბებია ჩემი ბანკოს თამაშობდა. ორივე ბებიაში გამიმართა და ორივე ცალ-ცალკე აღებული საინტერესო პერსონაჟი იყო. სულ ვეძებ ისტორიებს, ბევრს უსმენ, გულისყურით უსმენ, ყველა მოხუცს აღვიქვამ ჩემს საკუთარ ნენეთ. იმის თქვა მინდა რომ როცა პორტრეტებზე ვმუშაობ, მე მინდა რომ დავხატო ადამიანის სული და არ იყოს მხოლოდ ვიზუალური მსგავსება. ერთი შეხედვით ეს ნივთები არის მხოლოდ საგანი, მაგრამ ნივთებს აქვს თავისი ჩუმი ხმა და როცა უყურებ, გესმის იმ ადამიანის ხმა, ხედავ მიმიკას და ჟესტიკულაციასაც, ასე რომ ნივთების შემგროვებლად გადავიქეცი და არ ამგონია ეს ჩემი რაღაც ჰობი, როდესმე გაქრეს, იმიტომ რომ არის ძალიან საინტერესო. დაგიბრუნდით ეთერში და დრო არის ახლა ექსტრემალურ სპორტზე ვისაუბროთ და ჩვენმა კოლეგა ანა ჟოჟაძემ მოინახულა ოფროიდის წარმომადგენლები და პირდაპირ ჩართვით გვერდდება. არა, ეგ უკვე გაბრიელას რუბრიკა მანამდე უნდა შემოგვერთეს ჩვენი კოლეგა ანა ჟოჟაძე პირდაპირ ჩართვით, საინტერესო ჩართვას გვიმზადებს, ნახოთ სად იმყოფება ის, ჩვენ თვითონაც არ ვიცით და გავარკვიოთ ერთად მაყურებელთან ერთად. დილამშვიდობისა დემე ანა, მოგესალმებით და მივესალმებით დილის ტალღის ერთგულ მაყურებელს, ყველას ენერგიულ და პოზიტიურ დღეს გისურვებთ. ჩვენ დღეს დილიდან ქართული ცეკვის მოყვარულთა სალონს ვეწვიეთ, იცეკვე ქეთოსთან და ნინოსთან ერთად. ეს არის სივრცე, სადაც ყოველდღიურად იკრიბებიან ქალბატონები, რომლებიც შესაძლოა დილით სამსახურში ან სხვადასხვა საოჯახო საქმეებში იყვნენ ჩაფლულები, თუმცა საღამოს აქვთ შესაძლებლობა რომ დადგნენ სცენაზე. აქ არიან ქალბატონები, რომლებსაც შესაძლოა ბავშვობაში ოცნებაც კი ჰქონდათ, გამختარიყვნენ მოცეკვავეები, თუმცა მხოლოდ ზრდასრულ ასაკში მოახერხეს ამ ოცნებასთან მიახლოება, ან სულაც ისეთი ქალბატონებიც არიან, რომლებმაც ზუსტადაც რომ ზრდასრულ ასაკში აღმოაჩინეს ქართული ცეკვის ნიჭი და სურვილი. მოკლედ, აქ არ აქვს მნიშვნელობა გამოცდილებას, არ აქვს მნიშვნელობა ასაკს, მთავარია გინდოდეს ცეკვა და სიამოვნებას იღებდე ამ პროცესით. ჩვენთან ერთად დილიდან იმყოფებიან ამ გარემოს შემქმნელები და მთავარი გმირები, ქეთო ბოლქვაძე და ნინო ჯიჯავაძე და მათთან ერთად უფრო ვრცლად ვისაუბრებთ მოკლედ იმ პროცესების შესახებ და იმ საქმიანობის შესახებ, რაც აქ ხდება და რა ვიცი, იქნებ ჩვენს მაყურებელთა შორის ახლა არიან ადამიანები, რომლებისთვისაც შესაძლოა ვიქცეთ შთაგონება, ან შესაძლოა ამ ჩართვის შემდეგ მოგინდეთ თქვენც შეისწავლოთ ქართული ცეკვები. დილამშვიდობისა, ქეთო, მადლობა რომ დაგვითმეთ ესე დილიდან დრო. მაყურებელს
ბევრჯერ აჭარის ტელევიზიიდან და სულ გიხარია თქვენთან მოსვლა, ამჯერად ჩვენი კლუბიდან ჩართვა. ჩვენ ძალიან გვიხარია სულ თქვენთან სტუმრობა. მინდა დავიწყოთ თავიდან, საიდან გაჩნდა იდეა დაგიარსებინათ ესეთი ადგილი სივრცე, სადაც ნებისმიერი ქალბატონი განურჩევლად ასაკისა მოახერხებდა მოსვლას და ოცნებების ასრულებას. ნამდვილად წეგან აღნიშნეთ კიდეც, რომ სიამოვნებისთვის მოდიან ეს ქალბატონები და 23 წლის უკვე მოგვივიდა იდეა, რომ აგვეცეკვებინა ბათუმელი ქალბატონები. განურჩევლად ასაკისა და დავიწყეთ უფრო ასაკოვანი ქალბატონებისგან, ესე ვთქვათ, არა თინეიჯერებისგან და ბავშვებისგან და აი ესე ვთქვათ 23 წელია ვაცეკვებთ ამ ჩვენს ბათუმელ ქალბატონებს, მოიჩქარიან სიამოვნებით ჩვენთან, ზოგიერთი რამოდენიმე წელია დადის, დამეგობრდნენ კიდეც ჩვენს კლუბში და ჩვენც გვიხარია მათთან ერთად ცეკვა, ქართული ცეკვა. ზოგადად არსებობს სტერეოტიპი, რომ სიმღერა ცეკვა აუცილებლად უნდა დაიწყო პატარა ასაკში და ისე აზრი არ აქვს და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენც ალბათ აწყდებით ამ სტერეოტიპს, რომ შესაძლოა აქვს ქალბატონს სურვილი, რომ შეისწავლოს ცეკვა, მაგრამ ფიქრობს, რომ რა დროს ჩემი ცეკვა, უკვე ასაკში ვარ და ასე შემდეგ. აი ამ სტერეოტიპებს რამდენად ხშირად აწყდებით და როგორ უმკლავდებით, როგორ ახერხებს ქალბატონები დღიდან დღემდე გაიხსნან და მიხვდნენ, რომ არასდროს არაა გვიანი. აი ცით რა არის 23 წლის წინ ნამდვილად ქონდა ეს სტერეოტიპი, ჩუმადაც კი მოდიოდნენ ქალბატონები ჩვენთან, არ უნდათ გაემხილათ ეს ამბავი, მაგრამ უკვე დღეს ნამდვილად თამამად მინდა ვთქვა, რომ ყველა ქართველმა ქალმა, ქალბატონმა და არაქართველმა ბევრი უცხოელია ჩვენს კლუბში დაამარცხა ეს სტერეოტიპი. მართალია პროფესიონალურად ეხა ძალიან რთულია, მაგრამ შენი სიამოვნებისთვის უბრალოდ რომ იცოდე შენი კუთხის, შენი ქვეყნის ყველა ცეკვა იყო გემოვნებიანი მაყურებელი ჩამოყალიბდა ბოლო-ბოლო და ვინც მღერის მსმენელად ძალიანაც რომ დავამსხვრეთ ეს სტერეოტიპები და სიამოვნებით ცეკვავენ ყველას ცეკვას განურჩევლად ჩვენი გოგოები, ესე ვთქვათ. ალბათ არის შემთხვევები, როდესაც აი მაგალითად თუ მოდის ქალბატონი, რომელსაც არასდროს ქონია შეხება ცეკვასთან, რაღაც მორცხობს, მორიდებულია. ამას როგორ ახერხებთ ხოლმე აი თქვენი დაკვირვებით ფსიქოლოგიურად, ემოციურად როგორ იცვლებიან ეს ქალბატონები და როგორ ეცვლებათ დამოკიდებულება ცეკვის მიმართ? ალბათ თან ცეკვაში ძალიან მნიშვნელოვანია დამოკიდებულება, რა გრძნობით ეკიდების საქმეს. კი, ნამდვილად არის დამოკიდებული ამაზე, ჯერ ამბობენ რომ სმენა, რიტმი არა მაქვს, ვერ გავაკეთებ, მაგრამ ყველანაირად ვცდილობ რომ მართლა ფსიქოლოგიური კუთხით მივუდგეთ ყველა ადამიანს, ყველა თავისებურად სხვანაირი ინდივიდია და ვცდილობთ რომ რა იცით, არ არის აუცილებელი რომ ძალიან გამართულად გააკეთოს ესა თუ ის სილეთი, მთავარია შინაგანად სიამოვნება მიიღოს ამ ადამიანმა და რა ვიცი, მე მგონი გამოგდის ხოლმე ფაქტის სახეზია აქ. ნამდვილად ფაქტის სახეზია და ახლა ალბათ ჩვენი მაყურებელიც ხედავს კადრში, რომ სხვადასხვა ასაკის ქალბატონები არიან აქ შეკრებილები, თუმცა საინტერესოა ყველაზე დიდი ასაკის ქალბატონი რამდენი წლისაა? აი ქალბატონი ნათელა სიამოვნებით მოდის სულ ჩვენთან, აი მოუხარია. კი არა და სწავლის დაწყების წინ ყვავილებით მოდით ჩვენ მასწავლებლებთან, ესე ვთქვა და იმხელა სტიმული შემოაქვს ქალბატონ ნათელას ჩვენთან, რომ აი არ ვიცი პირდაპირ. საინტერესოა რამდენად აქვთ კონკრეტულად ამ ჯგუფს იმის ფუფუნება, რომ მაგალითად კონცერტები ჰქონდეთ, გასტროლებზე იარონ და ასე შემდეგ. აი წელს 22 წლის იუბილე გავაკეთეთ საზაფხულო თეატრში, შევაპარეთ კიდევ იქეთკენ წავალ სტერეოტიპისკენ და შევაპარეთ გოგოებს, რომ რამდენიმე წელი ვინც დადის ჩვენს კლუბში, ყველამ გამოთქვა შეიკერეს სამოსები, ფერადი სამოსები და ისეთი ბედნიერები ცეკვავდნენ, წარსდგნენ თავიანთი მეგობრების ბათუმელი ჩვენ თანაქალაქელების წინაშე, რომ დაგვიმშვენეს 22 წლის იუბილე ჩვენს კლუბს ამ გოგოებმა თავისი ფერადი სამოსით. და ალბათ ახლა მე დარწმუნებული ვარ, რომ გვიყურებს ისეთი მაყურებელი, ვისაც გაუჩნდა სურვილი, რომ მოვიდეს თქვენთან და როგორ მოვიდეს, რომ უნდა იცეკოს და აისრულოს ბავშვობის ოცნება. ამ ქალბატონებმა აისრულეს ბავშვობის ოცნება, პირდაპირ ესე ამბობდნენ, რომ სცენაზე დავდგით ფეხი, ის მტვერის სუნი, სცენის სუნი, მტვერის აი ის კულისები შეიგრძნეს და აი ისეთი ლაღები იყვნენ, რომ ბავშვობის ოცნება აისრულეს და თუ სცენაზე არ გამოხვალთ, მობძანდით ქალბატონებო, იცეკვეთ განთავისუფლდით, მოიხსენით ეს ყველანაირი კომპლექსი. აქ თავისუფალი იქნებთ, აქ ლაღები იქნებთ და ბედნიერები წახვალთ სახლში. ძალიან დიდი მადლობა, მე წარმატებებს გისურვებთ, თუმცა ძალიან მინდა რომ გაგაცნოთ რამდენიმე ქალბატონი, ვინც აქ დადის უკვე საკმაოდ დიდი ხანია და სხვების მსგავსად მოკლედ გაბედეს და აისრულეს ბავშვობის ოცნება. დილომშვიდობისა ქალბატონო ირმა მოგწყვიტავთ ცეკვას ცოტა ხნით. მინდა გაეცნოთ ჩვენს მაყურებელს, როგორ და როდის გადაწყვიტეთ, რომ შემოსულიყავით ქართულ ცეკვებზე?
7 წლის წინ შემოვედი ქართულ ცეკვებზე, ძალიან მინდოდა, დიდი სურვილი მქონდა ბავშვობიდან და როგორც იქნა ავიხთინე 59 წლის ასაკში ეს სურვილი. საინტერესოა რა რეაქცია ჰქონდათ გარშემოუყოფებს, ახლობლებს, ოჯახის წევრებს? ძალიან კარგი რეაქცია ჰქონდათ, ყოჩახო ყველა მეუნებოდა და მე თვითონ ბედნიერი ვარ და დიდხანს ვიცეკვებ, იმედი აქვს ის წყალობით. თქვენი ცხოვრება როგორ შეიცვალა ამ ყველაფრის შემდეგ? ნამდვილად კარგად შეიცვალა, კარგი თერაპია და ვარ ბედნიერი. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მინდა კიდევ ერთ ქალბატონთან მივიდე, ქალბატონ ჯამილასთან, დილო მშვიდობისა. საინტერესოა თქვენ როდის და როგორ გადაწყვიტეთ ქართული ცეკვების შეგესწავლათ, რა იყო мотиваცია, რამ გიბიძგათ? мотиваცია დიდი ხანია არ მქონდა, მაგრამ აი სულ რაღაცა შეფერხებები იყო და ვერ მოვდიოდი. ანუ ვიცოდი დიდი ხანია რომ არის ასეთი კლუბი, სადაც ქალბატონები ცეკვავენ, სწავლობენ ცეკვას, ქართულ ცეკვას და ძალიან მინდოდა ქართული ცეკვის აი ესეთი პროფესიონალურად სწავლება. ბავშვი მოვიყვანე ჩემი გოგო დადის პატარა 11 წლის ქეთუშა დადის ქეთისთან და ნინოსთან და ძალიან მოეწონა ქეთის და ну რაღაცაერად რომ დავინახე ეს ქალბატონები რომ ცეკვავდნენ მეც მომინდა და მოვედი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავიხადო აი ნინოს და ქეთის რომ ასეთი ატმოსფერო შეიქმნა რომ ყველას ვინც მოდის აქედან წასვლა აღარ უნდათ ხო და ყველა დავდივართ დიდი პოზიტივით და ეს არის ჩემთვის მაგალითად რელაქსაცია და ყველას ვეუბნები რომ აი ძალიან მიხარია რომ აქ მოვხდი და დროულად მოვედი და წარმატებებს გისურვებთ. მეც ვფიქრობ რომ თქვენს მსგავსად ყველა უნდა გამოვიდეს კომფორტის ზონიდან და თუ არის თქვენი სურვილი ბავშვობის აუხტენელი ოცნება რომ ისწავლოთ ქართული ცეკვები აუცილებლად მოდით, რადგან გვიანი არასდროს არის და ნებისმიერ დროს შეგიძლიათ თქვენი ცხოვრება უფრო მრავალფეროვანი და საინტერესო გახადოთ. მე ამით დაგემშვიდობებით, თუმცა რა თქმა უნდა აუცილებლად დაგიტოვებთ ცეკვის ნომერს. დემე, ანა, პოზიტიურ და ენერგიულ დღეს გისურვებთ. ნანა ჩემი შენი და განა შენ ჩემო გულის ლამაზო ჩემი თავი და გენაცვალა ოი ნანა ლამაზებ სუმღერი განა დილით მზე და ღამე მთვარე შენ გიმღერის განა და განა ნანა ჩემი გული გენაცვალა შენ სამყევი გამომყევი დავაროთ განა და განა ოი ნანა ვეღარი ველი განა და განა გულმა შენ გენა გეიპარა დავაროთ განა და განა ნანა პაციავ ჩემო პატარა შენ ჩემი და მე კი შენი ოი ნანა ოი ნანა შემიყვარდი ციცავ განა მაგ შენი ღიმილის თვალებს სიხარული შეპარა რა მაგარი ადგილი ყოფილა ქალბატონებისთვის, პრინციპში აქ რაღაცა ადამიანებმა გამოთქვეს პრეტენზია, რომ მამაკაცებისთვისაც უნდა იყოსო. მოკლედ მივესალმები ყველანაირ მსგავს აქტივობას, ასე რომ წარმატებები ქეთოს და თავის გუნდს. ჩვენ კი ახლა უნდა გითხრათ, რომ შესრულდა უკვე 10 საათი და აჭარის ტელევიზიაზე ახალი ამბების დრო მოვიდა. სულხან წულუკიძე ყავს პირდაპირ ეთერში. დილო მშვიდობისა. დილო მშვიდობისა სულხან. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მეგობრებო და მივესალმები ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთთ და ერთად გავიგოთ რა ხდება საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ.
შინაგან საქმეთა სამინისტრომ 4 ოქტომბერს თბილისში განვითარებულ დანაშაულებრივ მოვლენებთან დაკავშირებით კიდევ 4 პირი დააკავა. ამის შესახებ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ალექსანდრე დარახველიძემ ბრიფინგზე განაცხადა. დარახველიძის განცხადებით ამ დროისთვის აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით ჯამში დაკავებულია 22 პირი, ხოლო 3 პირი მიმალვაში იმყოფება. მინისტრის განცხადებით აქციის ღამეს მომხდართან დაკავშირებით გამოძიება კვლავ გრძელდება. გამოძიების ფარგლებში სამართალდამცველებმა სასამართლოს განჩინების საფუძველზე კიდევ 4 პირი დააკავეს. ესენი არიან ვგ, კე, მლ და ნგ. ამ დროისათვის აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით ჯამში უკვე დაკავებულია 22 პირი. ხოლო 3 პირის ადგილსამყოფელის დადგენისა და დაკავების მიზნით სასამართლოს განჩინების საფუძველზე ხორციელდება შესაბამისი ოპერატიული სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებები. აღნიშნული 3 პირი ამ დრომდე იმყოფება მიმალვაში. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები აგრძელებენ შესაბამის საგამოძიებო მოქმედებებს დანაშაულის ჩამდენის სხვა პირების იდენტიფიცირებისა და მათი სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში მიცემის მიზნით. ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 4 ოქტომბერს თბილისში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით დაწყებული გამოძიების ფარგლებში დაკავებულია სამოქალაქო აქტივისტი ნანა სანდერი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მის წინააღმდეგ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 4 მუხლით მიმდინარეობს. უწყების თანახმად სამართალდამცველები აგრძელებენ შესაბამის საგამოძიებო მოქმედებებს დანაშაულის ჩამდენის სხვა პირების იდენტიფიცირებისა და მათი პასუხისმგებლობაში მიცემის მიზნით. ქვეყანა გადაურჩა იმ მძიმე პროცესებს, რომელსაც შესაძლოა ადგილი ჰქონოდა 4 ოქტომბერს, ასე აფასებენ განვითარებულ მოვლენებს ქართულ ოცნებაში. მართლ გუნდში აცხადებენ, რომ ამ მოვლენების დროს კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ქვეყანაში არსებობენ ჯგუფები, რომლებიც ვითარების ესკალაციის მიზნით მუშაობენ. გადავრჩით ძალიან მძიმე პროცესებს, რომელსაც შესაძლოა ადგილი ჰქონოდა 4 ოქტომბერს და ეს ყველაფერი თვალხილული იყო. საკმაოდ მძიმეა ეს დანაშაული ერთი და მეორე კიდევ გამოიკვეთა, რომ ნამდვილად არსებობენ ჯგუფები, რომელიც ვითარების ესკალაციის მიზნით მუშაობდნენ. ბენზინით საწვავი საშუალებებით შეიარაღებულები, კერძო საკუთრების განადგურებაც მიზანმიმართულად ხდებოდა. პოლიციელის სიცოცხლის მოსპობის მცდელობის ფაქტზე ბრალდებულ მალხაზ გიგუაშვილს საკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე თეონა ეპიტაშვილმა მიიღო. პროკურატურა დაკავებულის მიმართ პატიმრობის დაცვის მხარე კი გათავისუფლებას მოითხოვდა. 5 ოქტომბერს თბილისში ბრალდებულმა პოლიციის თანამშრომელს პატრულ ინსპექტორს სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას სიცოცხლის მოსპობის მიზნით კისრის არეში ჭრილობა მიაყენა. დანაშაული 16-დან 20 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. 5 ევროპარლამენტარი საქართველოსთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. განცხადებაში ნათქვამია, რომ საქართველოს 2025 წლის 4 ოქტომბრის ადგილობრივი არჩევნები შეზღუდულ გარემოში ჩატარდა. მიზეზად დასახელებულია ქართული ოცნების მხრიდან სამოქალაქო საზოგადოებაზე, დამოუკიდებელ მედიასა და პოლიტიკურ ოპოზიციაზე რეპრესიები. ევროპარლამენტარები ასევე შეშფოთებას გამოთქვამენ არჩევნების შემდეგ ქუჩაში ძალადობრივი შეტაკებების გამო და ყველა სიმშვიდისკენ მოუწოდებენ. ასევე უარყოფით ფაქტორად დასახელებენ ქართული ოცნების მხრიდან ოპოზიციის აკრძალვის და ანონსებას და ამბობენ, რომ მსგავს გადაწყვეტილებებს კვლავ სანქციები მოხვება. ბათუმის ტრაგედიიდან 4 წელი გავიდა 2021 წლის 8 ოქტომბერს დილით 26 მაისის ქუჩაზე საცხოვრებელი კორპუსის სადარბაზო ჩამოინგრა, რასაც 9 ადამიანის, მათ შორის 3 ბავშვის სიცოცხლე ემსხვერპლა. ნანგრევებს შორის მოყვა 11 ადამიანი, მათგან კი მხოლოდ 2 გადარჩა. დაღუპულებიდან 4 ადამიანი ერთი ოჯახის წევრი იყო. სახლის ჩამონგრევის მიზეზად სარდაფის გაფართოების მიზნით პირველ სართულზე მზიდი კედლების მოშლა დასახელდა. ჩამონგრეული სახლის ადგილას ახალი კორპუსი აშენდა. უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ რუსეთის სადაზვერვო ინფორმაციისა და დივერსიული ოპერაციებისთვის ჩრდილოვანი ფლოტის ტანკერების გამოყენებაში დაადანაშაულა. ზელენსკიმ უკრაინის საგარეო დაზვერვის უფროსისგან ანგარიშის მიღების შემდეგ საღამოს ვიდეო მიმართვაში განაცხადა, რომ ამ ინფორმაციას პარტნიორებს უზიარებს და მნიშვნელოვანია, რომ მათი პასუხი რუსეთზე რეალური იყოს. ზელენსკიმ განაცხადა, რომ საგარეო დაზვერვის ხელმძღვანელმა ოლეგ ივაშჩენკომ თავის ანგარიში აღწერა, რომ როგორ იყენებდა რუსეთი თავისი ჩრდილოვანი ფლოტის ტანკერებს ევროპაში დივერსიულ
აგრესიული და დესტაბილიზაციის ოპერაციების ჩასატარებლად. რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა განაცხადა, რომ რუსულმა ძალებმა 2025 წელს უკრაინაში თითქმის 5000 კვადრატული კილომეტრი დაიკავეს და რომ მოსკოვმა ბრძოლის ველზე სრული სტრატეგიული ინიციატივა შეინარჩუნა. საკუთარ დაბადების დღეზე პუტინი სანქტ-პეტერბურგში ეკლესიას ეწვია, სადაც ასევე შეხვდა წამყვან სამხედრო მაღალჩინოსნებს. მოგვიანებით პუტინმა შეხვედრა გამართა რუსეთის უმაღლეს სამხედრო მეთაურებთან და განაცხადა, რომ უკრაინული ძალები ფრონტის ყველა სექტორში უგანიხევენ. პუტინის თქმით, კიევი ცდილობს რუსეთის ტერიტორიაზე ღრმად შეჭრას, მაგრამ ეს არ დაეხმარება მას მიმდინარე ომში სიტუაციის შეცვლაში. რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ სამშაბათს ფრონტის გასწვრივ კიდევ 2 სოფლის დაკავების შესახებ განაცხადა. ფრონტის ხაზზე არსებული ვითარების შესახებ უკრაინული მხარე აცხადებს, რომ კიევის ძალებმა დონეცკის რეგიონში განსაკუთრებით დობროპოლიას ქალაქთან წინსვლას მიაღწიეს. პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ასევე განაცხადა, რომ უკრაინულმა ძალებმა დაიბრუნეს პოზიციები სასაზღვრო სუმის რეგიონში. რუსეთის შეიარაღებული ძალების გენერალურმა შტაბის უფროსმა რუსეთის არმიის გენერალმა ვალერი გერასიმოვმა უმაღლესი მეთაურების შეხვედრაზე განაცხადა, რომ რუსული ძალები პრაქტიკულად ყველა მიმართულებით წინ მიიწევენ. მისი თქმით, უკრაინული ძალები ორიენტირებული არიან რუსული წინსვლის შენელებაზე. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა თეთრ სახლში კანადის პრემიერ-მინისტრ მარკ კარნისთან შეხვედრაზე მას მსოფლიო დონის ლიდერი და მკაცრი მომლაპარაკებელი უწოდა. კარნი ვაშინგტონში ვაჭრობისა და უსაფრთხოების საკითხებზე მოლაპარაკებებისთვის იმყოფება, რადგან ოტავა ფოლადზე, ავტომობილებსა და სხვა საქონელზე ამერიკის შეერთებული შტატების ტარიფების გამო ზეწოლას განიცდის. ეკვადორის პრეზიდენტის დანიელ ნობოას ავტომობილს კანარის პროვინციაში, სადაც ღონისძიება ჰქონდა, ჩანიშნული 500-მდე ადამიანმა ალყა შემოარტყა და ქვების სროლა დაუწყო. პრეზიდენტის მანქანაზე ტყუის კვალი აღმოაჩინეს. საქმე პრეზიდენტის მკვლელობის მცდელობის მუხლით აღიზრდა. თავად პრეზიდენტი არ დაშავებულა, დაკავებულია 5 ადამიანი. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მთავარს უკვე 12 საათიდან ქეთი ჭყონია გაუძღვება, მე კი ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შევახსენოთ მაყურებლებს, ვინც ახლა შემოგვიერთდა და თქვენ უყურებთ. გადაცემა დილის ტალღა სტუდიაში მე დემე ზოიძე და ანა შამილაძე ვმუშაობთ. ანა, გადმო ესეთი შეკითხვით ჩემთან, რამდენად გიზრდავს ექსტრემალური ტური თუნდაც? არ მიზიდავს ძალიან, ჩვენ ხშირად გვისაუბრე ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ რამდენჯერაც ვცადე მარცხით დავასრულე. ჩვენ ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ, ჯერ ნახოთ გადაცემის დასკვნითი ნაწილის ანონსი და მალე დაგიბრუნდებით. ოფროუდის მოყვარულები არამხოლოდ ადრენალინით ცხოვრობენ, ისინი ხშირად სხვების დასახმარებლადაც გამოდიან რთულ რელიეფზე. აჭარაში ჩატარებულ რბოლაზე ჩვენი გადამღები ჯგუფი შეხვდა მძღოლებს, რომლებიც გვიყვებიან, რატომ არის ეს სპორტი მათთვის თავისუფლების, სოლიდარობისა და პასუხისმგებლობის სიმბოლო. და ბოლოს, სტუდიაში ფსიქოლოგთან ერთად დაუბრუნდებით და გავარკვევთ, რატომ გვიზიდავს ექსტრიმი, გშველის თუ არა ადრენალინის გამოყოფა სტრესის დროს და საერთოდ, რატომ მკავდებით ექსტრემალური სპორტით. დიახ, როგორც ანონსით შევიტყვეთ, სწორედ ექსტრემალურ სპორტზე ვისაუბრებთ დღეს და ოფროუდის თემა გვაქვს სიუჟეტის სახით. კი, ნამდვილად გაბრიელა სიუჟეტში იხილავთ თავგადასავალს ხმაურს და ნამდვილ ადრენალინს ოფროუდის სამყაროში. ჩვენი გადამღები ჯგუფი საოცარ ბოლოს დაესწრო, ნახოთ სიუჟეტი და მალე დავუბრუნდებით. დილამშვიდობისა დღეს მოგიყვებით ადამიანებზე, ვისაც მთა, ტალახი და ექსტრემალური გზები ურჩევნია ასფალტს. გავიგებთ, როგორია ოფროუდი საქართველოში და რატომ იზრდება ამ სპორტის და ჰობის პოპულარობა. დროა ქალაქის ხმაური უკან დავტოვოთ და იქ წავიდეთ, სადაც გზა აღარ არის, თუმცა თავგადასავალი იწყება. ეს არის ოფროუდი, თავისუფლების და ადრენალინის სინონიმი.
ზოგჯერ გზა იქ ვთავრდება, სადაც ტალახი იწყება, თუმცა სწორედ იქ იწყება ნამდვილი ამბავი, ემოცია და თავგადასავალი, რომელსაც ბუნებასთან სიახლოვე გვაძლევს. ჩემთვის ოფროუდი არის ასე რომ ვთქვათ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როცა აი თუნდაც სადმე მონაწილეობას ვღებულობ, ამ ბუნებაში შევდივარ და რაღაც აი ბუნებასთან ახლოს ვარ ჯერ ეს ერთი, აი რაღაცაერად აი მამშვიდებს, რაღაცნაირად ანუ იმ ბარიერებს გადალახვა, რაღაც აი სხვა ემოციებია. რაც შეეხება იმას, რომ სიამოვნებას ვღებულობ ამ ყველაფრიდან არის კიდე მეორე მხარე ის, რომ აი ადამიანებს ვეხმარებით, მოსახლეობას ვეხმარებით, აი ეს თითოეულობა იქნება, აი მიუვალგზები იქნება თუ რაღაცა, აი დიდი სიამოვნებით ვეხმარებით ამას და აი ყოველგვარი აი რაღაცის სანაცვლოდ, აი ვაკეთებთ, აი ჩვენი აი დაგეგმარებით იქნება ეს ერთი მანქანა, ორი მანქანა თუ მნიშვნელობა შეიძლება 10 მანქანა აუგროთ და გავდივართ ყოველთვის აი დასახმარებლად იმ ადამიანების მიმართ, რომელსაც აი დახმარება ჭირდება. ოფროუდი ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, მარტო იქიდან რომ აი ქალაქის დამღლელი ცხოვრება, იმდენად აი სამსახურის სახლი, ამით ვაკეთებ ყველაფერს თავი დავანებო განტვირთვას. აი სულიერად მშვიდები და აი რომ გავდივარ თუნდაც სადმე მთაზე, თუნდაც სადმე ტყეში აი მაძლევს აი იმდენ ძალას, იმდენ ენერგიას, რომ აი დამუხტული ვარ თელი კვირა, თელი თვე და აი თვეში 2-3 გავდივართ ხოლმე რა. თუ მეგობრები გვყავდა, ეხლა ვართ ოჯახის წევრები. ურთიერთობა გვასწავლა, უფრო თბილი, უფრო მყარი, უფრო მაგარი. რომელიც რომ აი ელემენტ ყველაფერს თავი დაანებო რა, არ არსებობს დღე, არ არსებობს ღამე, არ არსებობს არანაირი ცუდი ამინდი, კარგი ამინდი. მანძილი არ არსებობს. თუ ვინმეს დახმარება უნდა და რაღაც უნდა, ერთი SMS-ი საკმარისია, ჩატში რო ჩავაგდეთ SMS-ს, რომ აი სადღაც ვიღაცას რაღაცა უჭირს. всё. მივდივართ აქ. რატომ რისთვის რაღაც ასეთი არ ხდება? რა წამოვიღოთ? თოფი, უქსირი, რა ვიცი, არა აქვს მნიშვნელობა, ანუ მობილიზებულია 24 საათის განმავლობაში ყველა ჩვენთაგან. და ეს ერთობა გვასწავლა, რომელიც რომ ეს მეგობრობიდან გადაიზარდა ოჯახის წევრობაში. ამაზე მაგარი გზნობა არ არსებობს. აჭარულად რო გადავთარგმნოთ, ოფროუდი არის გზას აცდენილების ცხოვრება, მოკლედ ესე რო ვთქვათ. იუმორის რო დავამატოთ, ტურისტები და სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები ჩამოსული ჩვენი სტუმრები და გვყავს სხვადასხვა ლოკაციაზე, განსაკუთრებით იქ, სადაც ყველაზე ლამაზი, ყველაზე მიუღწევადი ადგილია და ყველაზე საინტერესოა და წარმოაჩენენ კიდე შემდეგ ფოტოებში და ვიდეოებში ჩვენი ქვეყნის სილამაზეს. ძალიან ბევრს ვცდილობთ, რომ განვითარდეს ეს სპორტი საერთაშორისო დონეზეც, ქვეყნის შიგნითაც. გვაქვს ძალიან ბევრი წარმატებები. მადლობა ღმერთს, ჯერჯერობით კარგად ვუმკლავდებით. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ უსაფრთხოება გქონდეს დაცული. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს ოფროუდ სპორტული მანქანებისთვის, იქ აუცილებელია შესაბამისი მილებით დადუგვა, ესე რომ ვთქვათ, მანქანის შიგნიდან უსაფრთხოების მიზნით შესაბამისი სავარძლები, ჩაფხუტი, ტანსაცმელი, რაც აუცილებლად გვაქვს მოთხოვაში და ამ პირობებსაც კარგად ვაკმაყოფილებთ. ესე იგი, ბიჭები, როგორც ამბობენ, შეფასების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კრიტერიუმი იმისა, თუ როგორ შედგა დღე ოფროუდში, ყოფილა ტალახის რაოდენობა. ხო და ხედავთ, ხო, როგორი დღე მქონდა. სანახაობრივად ყველაფერი ეს ძალიან კარგად გამოიყურება, მაგრამ მე ისეთი ცუდი გამოცდილება მაქვს ზუსტად ამ ოფროიდზე.
საკუთარი თავი და შესაძლებლობები, ესე ვთქვათ, გავტესტე და 5 წელი გავიდა და ეგ ტრავმა დღემდე მაწუხებს, ასე რომ სიფრთხილეს თავი არ სტკივა და სწორედ ექსტრემალურ სპორტზე და ექსტრემალურ შეგრძნებებზე უნდა ვისაუბროთ. ეხლა რატომ გვიზიდავს, მე ნაკლებად პრინციპში რატომ იზიდავთ ადამიანებს ექსტრემალური შეგრძნებები და ზოგადად რა ხდება ორგანიზმში ამ მომენტში. სტუმარი რუსუდან გოგიავა, ფსიქოლოგია ჩვენთან ერთად და სწორედ რუსუდანთან ერთად ვისაუბრებთ ამ თემაზე. დავიწყოთ სულ თავიდან. რა არის ექსტრემი და რა ხდება ორგანიზმში აი რისკის შეგრძნების დროს? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ეს მდგომარეობა დაკავშირებულია რიგ ჰორმონებთან. ესე იგი ამ შიშის დროს გამოიყოფა ადამიანის ორგანიზმში ადრენალინი, ნორადრენალინი, ნორადრენალინი? დიახ. და როდესაც შიში გარემოდან მოდის, მე ხა გავმიჩნავ ამ ორ სახეობას, რომ უფრო გასაგები გახდეს, როდესაც გარემოდან მოდის ადამიანს კონტროლი არ აქვს, მაშინ გამოიყოფა მხოლოდ ადრენალინი და ნორადრენალინი. ასეთ დროს ადამიანს აქვს რეაქცია, ან უნდა შეებრძოლოს, ან უნდა გაიქცეს. იმიტომ რომ არ იცის რა ელოდება და საფრთხის განცდა არის საკმაოდ მაღალი. და ეს არ არის სასიამოვნო შეგრძნება. მაგრამ როდესაც ადამიანი თავისით გეგმავს და უკვე ესე იგი სარისკო ქცევას მიმართავს, ესე იგი მას იქ შეუძლია კონტროლი და ეს კონტროლის განცდა საკუთარ შიშზე იწვევს დამატებითი ჰორმონის გამომუშავებას, ეს არის დოფამინი. დოფამინი არის ესე იგი სიამოვნების ჰორმონი, რომელიც სტიმულზე და ჯილდოზე არის და ადამიანი აი ეს სიკვდილისა და სიცოცხლის ზღვარზე დგას და ეს გადარჩენა მისთვის არის მოკლედ ერთგვარი ჯილდოს განცდა და სწორედ ეს მომენტი შიშზე კონტროლის ქონა ქმნის სიამოვნების განცდას შიშთან ერთად. ეს ორი, ესე იგი, ემოცია არის ერთდროულად, შიში და სიამოვნება. ამ შეგრძნების ძიებაში შემდეგ შეიძლება რაღაცა ადამიანი დამოკიდებული გახდეს, ხო? ამ შემთხვევაში რა ხდება და რატომ იზრდება სურვილი, რომ კიდევ და კიდევ შეიგრძნოს ეს ყველაფერი? დიახ, ეს ადრენალინის გამოყოფა საკმაოდ ბუნებრივი მოვლენა არის და საჭიროც არის ადამიანის ორგანიზმისთვის. ეს გადარჩენას ემსახურება, თუმცა თუ კი ადამიანი ხელოვნურად ხშირად იმეორებს და ხშირად მიმართავს ესეთ სარისკო ქცევას, აქაც შეიძლება გაჩნდეს დამოკიდებულება, რაც იმას ნიშნავს, რომ ადამიანს უჩნდება იმ ემოციურ მდგომარეობაზე მოთხოვნილება, რასაც განიცდის იმ მომენტში და ხშირად მიმართავს რისკის შემცველ ქცევებს. აქაც მუშაობს ესეთი რამ, დოზა, ესე რომ ვთქვათ, აქაც არ არის ხოლმე საკმარისი პირველადი დოზა, ანუ თუ ესე იგი შუალედი იქნება პატარა, შესაძლოა ეს გაზრდა მოუწიოს და ადამიანი მოკლედ ადრენალინის დოზას ვერ გავზრდით ეს ჩვენს ორგანიზმში გამოიყოფა, თუმცა რისკის შემცველი ქცევის შემთხვევები იზრდება. აი რის დეფიციტად შეიძლება ჩავთვალოთ მუდმივად სწრაფვა ადრენალინისკენ და რაღაცა რისკის შეგრძნებისკენ. შეიძლება რომ რაღაცის დისბალანსი იყოს ადამიანში. შესაძლოა, კი, ამას უკავშირებენ ერთ-ერთი ფაქტორი არის მაგალითად რუტინული რაღაც ცხოვრების ეტაპი შეიძლება იყოს, ადამიანს სჭირდება მძაფრი განცდები და შესაძლოა მიმართოს ამ ქცევას. თუმცა მისი გამომწვევი ფაქტორები შესაძლოა იყოს როგორც თანდაყოლილი, ასევე შეძენილი. თანდაყოლილი შესაძლოა იყოს ადამიანის ტემპერამენტი, მაგალითად ფსიქოლოგიურად იყოფა ორ კატეგორიად, ექსტრავერტი და ინტროვერტი. ადამიანები ექსტრავერტებს უფრო მეტად აქვთ ხოლმე მოთხოვნილება რომ განიცადონ ეს ემოციები. ანუ არიან ადამიანები, რომლებსაც არ შეუძლიათ მშვიდად ყოფნა და ისინი, ესე იგი, ამ სიამოვნებას აღწევენ მოძრაობით. ამასაც ხო თავისი მიზეზი აქვს. აი, მაგალითად, თუ შეიძლება იყოს ამის მიზეზი ავტოაგრესია, მაგალითად, შინაგანა შენში აკუმულირებული აგრესია, რომელსაც ვერ გამოხატავ და აი რაღაცა მიმართავ ამ ენერგიას თუნდაც ექსტრემალურ სპორტში. შესაძლოა, რა თქმა უნდა, და სწორედ ამიტომაც არის ერთ-ერთი ესეთი განმარტება, რომ თერაპია არის
მსგავსი ტიპის ქცევები ადამიანისთვის, იმიტომ რომ იგი ახერხებს საკუთარ, ესე იგი, შიშზე და ამგვარ ემოციებზე გამარჯვებას. აჰა, სიმამაცეს ამტკიცებს. კი, და მისი თვითშეფასება მაღლდება ამით, ის რომ მას შეუძლია რაღაცა ისეთი გააკეთოს, რაც ვთქვათ, ბევრისთვის შეიძლება საშიში იყოს, უფრო გაბედულია ასეთ დროს. და იგი იმარჯვებს შიშზე და საკუთარ იმ ემოციებზე, რომლებსაც შესაძლოა სხვა შემთხვევაში ვერ ავლენს და ეს მისთვის თერაპიული არის. კი, ასევე არსებობს ადამიანების კატეგორია, მაგალითად მე, რაც რომ და ექსტრემალური ტური იყოს, ყველა ტური განსაკუთრებულად მომწონს, თუნდაც ზიპლაინიდან დაშვება, აკვაპარკის ყველა ატრაქციონზე დავდივარ, ასევე ციცინათელაც ვახსენეთ. და ბავშვობიდან იწყება ეს ყოველი, ხო, რამდენი წლიდან უკვე არის შესაძლებელი, რომ ბავშვს, ანუ პირდაპირ არ მივაჯახოთ რაღაცა თუნდაც ატრაქციონებს და პირდაპირ აუხსნათ, რომ ეს ესეთი ატრაქციონია, ეს ესეთი და შემდეგ უკვე თამამად დაждდეს ბავშვს და რაიმე ტრავმა არ განიცადოს, რაც უკვე ახსენა 5 წლის უკან დაიმართა და გახსენება აღარ უნდა, როდესაც ექსტრემალურ ტურზე ვსაუბრობთ, როდიდან უნდა დავიწყოთ ბავშვთან ამ თემაზე საუბარი და შემდეგ უკვე ჩავშალოთ ეს თემა, რა თქმა უნდა, ბავშვებში. დიახ, მოდით აღვნიშნოთ ის, რომ ბავშვები საკმაოდ ექსტრემალურები არიან, მათ ძალიან მოსწონთ ატრაქციონები და მსგავსი ტიპის გასართობები, თუმცა ამ შემთხვევაში მშობელმა უნდა გაითვალისწინოს ასაკის შესაბამისად, რომელ ატრაქციონზე უნდა დასვას. ბავშვს ამის სურვილი ძირითადად აქვს ხოლმე. მაგრამ თუ უფროსები შეარჩევენ ისეთ ატრაქციონს, რომელიც ვთქვათ ძალიან საშიშია, შესაძლოა უკვე ტრავმის სახით ჩამოყალიბდეს რაღაც და მის გამოცდილებთან გამომდინარე. ვიცით. დიახ, ამასთან დაკავშირებით გულის გაჩერება და ასე შემდეგ, იმიტომ რომ სარისკოა ნამდვილად ეს ყველაფერი, მით უმეტეს მცირეწლოვანი ბავშვისთვის. დიახ, და არსებობს მცირეწლოვანი ბავშვებისთვის საკმაოდ ისეთი ატრაქციონები, შედარებით ნელი, არ იწევს შიშს და ბავშვის ინტერესიდან გამომდინარე თუ სამომავლოდ თვითონ თუ გამოთქვამს სურვილს. შესაძლოა ადრენალინის შეგრძნება თუ არის ხოლმე ბავშვებში და განსაკუთრებით მძაფრი რომელ ასაკშია? აი ალბათ თინეიჯერობაში თუ უფრო ადრე თუ აი ეს ასაკობრივი რა თქმა უნდა, პატარა ბავშვებშიც არის შიშის შეგრძნება და ეს მათ ძალიან მოსწონთ კიდეც, თუ გადამეტებული არ არის ატრაქციონის სიჩქარე, ამას ისევ გავიმეორებ. ბავშვობაში საშინელებათა ფილმების ყურება მიყვარდა და ალბათ ეგეც ამ ყველაფერთან დაკავშირებული. კი, არის ნამდვილად, თუმცა ყველაზე, ესე იგი, მძაფრად რისკიანი ადამიანი არის მოზარდობის პერიოდში, უფრო მეტად, ესე რომ ვთქვათ, მოზარდობის შემდეგაც 15-25 წლამდე და რატომ? ტვინის ის უბანი, რომელიც პასუხისმგებელია კონტროლთან და ესე იგი რისკიანი ქცევის შეფასებასთან არ არის განვითარებული. საკმარისად და მეორეს მხრივ ის უბანი აქტიურდება, რომელიც ემოციებზე არის პასუხისმგებელი, ჭარბი ემოციების, ესე იგი განცდის მოთხოვნილებიდან გამომდინარე, ამ ასაკში არიან უფრო რისკიანები და ეს კონტროლის მოკლედ ნაკლებად განვითარებული დონე, უფრო უბიძგებთ მათ, რომ მიმართონ რისკის შემცველ ქცევებს. რით შეიძლება, რომ თქვათ, დააბალანსოს ადამიანმა, იმიტომ რომ ძალიან საკმაოდ რისკის შემცვლელია, ჩვენ ვიდეოებს ხედავთ ხოლმე ხშირად TikTok-ზე, ადამიანები ძალიან მაღალი შენობებიდან ხტებიან და მოკლედ ყველანაირი თავდაცვის გარეშე ამ ყველაფერზე მიდიან, იმიტომ რომ აი როგორც თქვენ აღნიშნეთ, აი დორადრენალინის შეგრძნება მიიღონ. თუ შეიძლება, რომ აი რამე სხვა რამეს შევადაროთ ნებისმიერ რაღაც აქტივობას და რაღაცა სხვა რამეებით დავაბალანსოთ აი ეს მუდმივად სწრაფვა დორადრენალინის შეგრძნებისა. დიახ, ეს პირველ რიგში დამოკიდებული არის ადამიანის ინტერესზე, რამდენად სურს მას, რომ ჩაანაცვლოს, რამდენად არის დაინტერესებული იმით, რომ ეს შემცირდეს მის ცხოვრებაში. ხშირად მსგავსი ტიპის დამოკიდებულებები ადამიანებს არჩევანის საშუალებას არ უტოვებს და იმპულსს მიყვებიან ხოლმე. თუმცა, რა თქმა უნდა, სპორტის სხვადასხვა სახეობა, რომელიც არ არის მაინც და მაინც ესეთი ექსტრემალური და საშიში, თუმცა სპორტია, იხარჯება ენერგია, გამოიყოფა ადრენალინი და შეიძლება ამით მიიღოს ადამიანმა ის განცდა და ემოცია, რასაც ვთქვათ, უფრო სარისკო ქცევის დროსაც მიმართავს. თუმცა გავმეორდები და ვიტყვი, რომ ეს ადამიანის სურვილზე არის დამოკიდებული. სკენ სწრაფვის შეგრძნებას, ანუ და ამ ჰორმონის გამოყოფას ადარებენ, როდესაც ადამიანს სურს, რომ მოიპოვოს მეორე ადამიანი.
შესაძლებელია. ხო, ეს რა. საინტერესო. ესეთ შედარებებიც არის, ასე რომ შეგიძლიათ სხვადასხვა რამეებით ჩაანაცვლოთ. ერთგვარ გამარჯვებასთან არის დაკავშირებული და ეს ნებისმიერი ესე იგი გამარჯვების ობიექტი შეიძლება დაისახოს მიზნად. კი ბატონო და ბოლოს რაღაცა რეზიუმე გავაკეთოთ და რას ურჩევდით ადამიანებს და შეფასებასავით დავაგვირგვინოთ, იმიტომ რომ საერთოდ როცა ამოიწურა. დიახ, პირველ რიგში ადრენალინი არ არის ცუდი ნამდვილად და ისეც ხდება ჩვენს ცხოვრებაში, ბუნებრივადაც გვიწევს ხოლმე, ესე იგი ამ ჰორმონთან შეხვედრა, ესე რომ ვთქვათ. და მეორეს მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია მაინც ფსიქოგანათლება, რადგან უკიდურესობაში არ გადავვარდეთ და აი ეს ინტერვალები დავიცვათ ხოლმე, რომ არ გაგვიჩნდეს ეს დამოკიდებულება. გადაჭარბებული არაფერი არ ვარ და ამ ცხოვრებაში, ასე რომ გაითვალისწინეთ ეს რჩევები. დიდი მადლობა რუსუდან გოგიავა, ფსიქოლოგი იყო ჩვენი სტუმარი და ჩვენი საეთერო დროც ამოიწურა და შეგვიძლია უკვე რომ მაყურებლებს დავამშვიდობთ. კი, ჩვენ მაყურებლებს მშვიდობებით ერთი კვირით, ხვალიდან უკვე მარია და სალომე შემოგიერთდებათ. ასეთი იყო დღევანდელი დილის ტალღა, გემშვიდობებით, მადლობა რომ გვიყურებთ. ჯანმრთელობას გისურვებთ.